იგი ძალიან საინტერესო იყო ბატონი გოჩას მოსმენა და აბსოლუტურ ძირითად აქცენტებში თავიდან ბოლომდე ვეთანხმები, თუმცა როგორც ეკონომიკის დოქტორს ესეთ რაღაცას გავახსენებ აკადემიური სამყაროდან, რომ ძალიან დიდი დრო არ არის გასული სამყაროში, როცა პოლიტეკონომია საერთოდ გაიყო და ეკონომიკა ცალკე გამოვიდა, პოლიტიკური მეცნიერებები გამოვიდა. ამ დროს ეს ორი ერთმანეთისგან სრულიად განუყოფელი რაღაცაა და ეს როგორ თქვა, მიზანმიმართულად მოხდა მსოფლიოში. პოლიტიკისა და ეკონომიკის შერწყმა კი და ხედვაში, მათ შორის გინდა ანთროპოლოგია, კიდე ბევრ კულტურული განზომილებაც რო შემოვიტანოთ ამ ყველაფერში, კიდე უფრო ნათელ სურათს მოგცემთ. ამიტომ როგორც ვთქვი, რომ ძირითად აქცენტებში აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ გოჩას, უბრალოდ მინდა რომ ჩემი პერსპექტივა წარმოვადგინო ძალიან მოკლედ და ძალიან სწრაფად ამ განვლილ გზაზე. განვლილი გზის კრიტიკა, სწორი თქვა ბატონმა გოჩამ, რომ დიდი არაფრის მომცემი არ არის წუწუნი, მაგრამ განვლილი გზის დანახვა ძალიან მე საშუალებას გვაძლევს იმას, რომ ჩვენი ავთენტური, ლოკალური, ეკონომიკური კონტექსტიდან გამოვიდეთ გლობალურშიც მათ შორის. დავიწყებ იქიდან, რომ ესე იგი ქვეყანაც საუკუნის კიდე მე-20 საუკუნის დასაწყისში წავალ. მე-20 საუკუნის დასაწყისში საქართველოს დემოკრატიული წესით 80%-ით აირჩია ეკონომიკურ და პოლიტიკურ მოდელად სოციალ-დემოკრატია. მერე მოვიდა საბჭოთა კავშირი, გადავედით უფრო ცენტრალიზებულ, უფრო სოციალისტურ სახელმწიფო კაპიტალიზმზე, რასაც ქვია, ანუ კლასიკური სოციალიზმიც არ იყო ეს, ხო? ანუ სახელმწიფოს მონოპოლიზირებულ კაპიტალიზმზე და მოვდივართ უკვე საბჭოთა კავშირის დანგრევასთან, ანუ საიდან მოვდივართ, ხო? მე ერთი ვერ ვიტყვი, მე დარწმუნებული შევეხა ბატონ გოჩას სხვა აზრი არ აქვს ამაზე, მაგრამ თუ იმას მივცემ რა სპეციფიკებას უბრალოდ, რომ ამერიკას დავაინტერესეთ ჩვენ მიხეილ სააკაშვილით, არ არის ეგრე. ამერიკას ჩვენ დავაინტერესეთ საბჭოთა კავშირის დანგრევის პირველივე დღიდან, როცა ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირი რამდენიმე კვირის დანგრეულია და ჯეიმს ბეიკერი ედუარდ შევარდნაძის მოსკოვის ბინაში ეწვია მას, როცა ედუარდ შევარდნაძე ზვიად გამსახურდიას ატყუებდა და აღარ მაინტერესებს პოლიტიკა, პენსიაში მივდივარო. ეკონომიკური პერსპექტივიდან რო შევხედოთ, საქართველოს ყავდა პირველი არჩეული ხელისუფლება, რომლის ეკონომიკური ხაზი იყო სწორედ საბჭოთა მრეწველობის მეურნეობის შენარჩუნება და სწრაფი პრივატიზაციის წინააღმდეგ. ახალი გაჩენილი იყო ეს ტერმინი, ბატონ გოჩას ეცოდინება და მაყურებელსაც შევახსენებ, შოკური თერაპია. შოკური თერაპია ეს არის ეკონომიკური თეორია, რომელიც ნიშნავს ხელოვნური კრიზისის გამოწვევას ცენტრალიზებული ეკონომიკიდან სწრაფად გადასასვლელად საბაზრო ეკონომიკაზე. ანუ უნდა გამოიწვიო ხელოვნური კრიზისი, ინფლაცია იმისთვის, რომ ცენტრალიზებულ ეკონომიკას და სოციალურ პოლიტიკას მიჩეული ხალხი დაითანხმო მასიურ პრივატიზაციაზე, წამოყვეს ამაში. ამის პირველი ექსპერიმენტი იყო ჩილე, პინოჩეტის რეჟიმი, სადაც ჩაისახა ნეოლიბერალიზმი და შემდგომ ამის ექსპორტი მოხდა მთელ მსოფლიოში, მათ შორის საქართველოშიც. ასევე უნდა მოკლედ აღვნიშნო, რომ აი ხა შოკური თერაპია ვახსენე, ხო? სულ რამდენიმე წლის წინ გაჩენილი ტერმინი იყო ეს 91 წელს მთელ მსოფლიოშიც და საქართველოს პირველი ხელისუფლების დოკუმენტებში პირდაპირ ნახსენები არის. უბრალოდ ძალიან ესე ვიტყვი და მეგობრებო, საყვარლად შოკოთერაპიის წინააღმდეგები ვართო, არ დავუშვებთ საქართველოში შოკო თერაპიასო და ზუსტად გამსახურდია სიტყვებიც არსებობს ამაზე. ამიტომ სააკაშვილით რო დაიწყო საქართველოსადმი ინტერესი, ნამდვილად არა, ედუარდ შევარდნაძით დაიწყო და 1992 წელს სულ 8 ჯერ არის ამერიკის სახელმწიფო მდივანი საქართველოში ამყოფი, აქედან კონდოლიზა რაისი 3 ჯერ აგვისტოს ომის დროს ზედიზედ პირველი ვიზიტი იყო 92 წელს თებერვალში პუჩის შემდეგ, როდესაც მას აეროპორტში დახვდნენ ედუარდ შევარდნაძე და ჯაბა იოსელიანი. დაემხო ეს პირველი ხელისუფლება, მოხდა ეს პუჩი და ბატონო გოჩა დამეთანხმებით, რომ აქციების ჩანაწერებიც არსებობს გია ჭანტურიას და იმის, რომ ზვიად გამსახურდიას უნდა ლოკალური კომუნიზმი, იმისთვის არ დაგვინგრევია ჩვენ საბჭოთა კავშირი, რომ პრივატიზაცია შეაფერხოს, მიწის დარიგება შეაფერხოთ. ბაკურ გულუა ძალიან საინტერესო ფიგურა ამ ეპოქის საქართველოსი, რომელიც გახდათ უკვე დამოუკიდებელ საქართველოში იყო საქართველოს კომუნისტური პარტიის წარმომადგენელი ვიცე-პრემიერი.
და თქვა შორს არადემოკრატიულობაში რო ადანაშაულებენ ზოგადად გამსახურდია საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ 87%-ით მოსული ხელისუფლება საქართველოს კომუნისტური პარტიის წევრი ყავს ვიცე-პრემიერად დემოკრატიის რანგში. და ბაკურ გულუა იძახის თქვა შორს ბაკურ გულუა გახლავთ პროფესიით ინჟინერი ენგურხესზე და სხვა დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მუშაობდა საბჭოთა კავშირის დროს და ბრწყინვალედ აღწერს ამ რაღაცას. მიუხედავად იმისა, რომ აი ძალიან ბევრ რაღაცაში კატეგორიული წინააღმდეგობა მქონდა ზვიად გამსახურდიასიო, სამწუხაროდ ზვიად გამსახურდიამ უკეთესად იცოდა ეკონომიკა, ვიდრე მთელმა ბალასტმა, რაც გარეთ ხდებოდა მის საწინააღმდეგო მიტინგებზეო. კოლმეურნეობების დაშლა არ უნდა და მრეწველობის დაშლა და ასე. მაგრამ ამერიკიდან სააკაშვილით არ დაწყებულა მოთხოვნა იყო, იგივე ხდებოდა რუსეთში პარალელურად ეგორ გაიდარი, ელცინის რეფორმები, შოკური თერაპია, ფასების ლიბერალიზაცია, საწარმოების პრივატიზაცია, რომელიც სხვა შორის გაზპრომის საკონტროლო პაკეტი რუსეთში, სულ რაღაცა ელცინის შემდეგ დაიბრუნა, პუტინის რუსეთის პირობებში დაიბრუნა რუსეთმა საკონტროლო პაკეტი გაზპრომში. ამიტომ ეს ინტერესები თანაბრად მიმდინარეობდა. აი მარტივად რო თქვა რა, უბრალოდ შორს რო არ წავიდე, ხო? ანუ შევანაც ეპოქა იყო მიზანმიმართული შოკური თერაპია, რომელსაც უნდა გამოეწვია დამყოლი, დამჯერი საზოგადოება, რომელიც აი საავადმყოფო აღარ მუშაობს, ოღონდ კაზინო იყოს და იმუშაოს, ოღონდ ჭიათურაში რამე გაინძრეს და იმუშაოს. და ამ დროს ჩნდება ბენდუქიძე საქართველოში. ანუ ნეოლიბერალიზმის მეორე ტალღა, ანუ შევანაძე ქონდა შოკური თერაპია, ბენდუქიძე იყო უკვე შოკური თერაპიის შემდეგ იდეოლოგიზირებული ნეოლიბერალიზმი. კახა ბენდუქიძე იყო, ხა ბატონმა გოჩამ აღნიშნა, რომ რაღაცაში ჭკვიანიც იყო და ასე შემდეგ. კახა ბენდუქიძე იყო კლასიკური ნეოლიბერალიზმი ფრიდრიხ ჰაიეკისა და მილტონ ფრიდმანის ელცინის ეპოქის მიმდევარი, ეგრეთ წოდებული ჩიკაგოს ბიჭები, იმიტომ რომ ჩიკაგოს უნივერსიტეტის პროფესორი იყო ჰაიეკი, ამ ჩიკაგოს ბიჭებს დაევალათ პოსტსაბჭოთა სივრცეში ნეოლიბერალიზმის დანერგვა. ამის წარმომადგენელი იყო კახა ბენდუქიძე და უკვე ამ შოკური თერაპიის შემდეგ მოხდა დაშენება კანონიერი ნეოლიბერალიზმის, ანუ სრული პრივატიზაცია, სრული დერეგულაცია და მაქსიმალურად გამართვა საგადასახადო უწყებების, საბაჟო უწყებების, რომ კაპიტალს, სწორად აღნიშნა ბატონმა გოჩამ, რომ კაპიტალს ჰქონდეს უსაფრთხოება, კი დერეგულირებული და პრივატიზებული, მაგრამ კაპიტალს ჰქონდეს უსაფრთხოება. ანუ სახელმწიფო დიდი კაპიტალის ინტერესში აბსოლუტურად კანონიერად, აბსოლუტურად სამართლებრივად. ნუ ეს კანონიერად რაც შეიძლება ითქვას, ხო? ასევე ეხლა გადავალ უცბად აი მე მთავრობას მიმართეო ხშირად და ლიბერალიზმი და მეც ამაზე ხშირად ვსაუბრობ ხოლმე ბატონო გოჩა. უბრალოდ ამ სამ ეპოქას, რომელიც არის შოკური თერაპია, მილიტანტური ნეოლიბერალიზმი, ანუ ნაციონალური მოძრაობის ცეცხლითა და מחვილის პრივატიზაცია და რეგულაცია და ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული რბილი ნეოლიბერალიზმი ვერ განვიხილავთ ერთმანეთისგან განცალკევებულად. ან ერთ რაღაცა ეკონომიკურ პარადიგმაზეა საუბარი, დროსთან ერთად მოქნილობას იჩენს უბრალოდ დროსთან მიმართებით, ხო? ნაციონალურ მოძრაობაზე ხშირად აი მთავარი დამკვიდრებული პარადიგმა რაც არის ეს, რომ აი ძალადობრივმა პოლიციურმა სახელმწიფომ გამოიწვია ნაციონალური მოძრაობის დემონტაჟი. ეს არის მხოლოდ ნაწილობრივი სიმართლე, იმიტომ რომ მეორე სიმართლე არის, რომ აი ეს აღშენებლობა დავით აღმაშენებელი საქართველოს სოფლიო ცენტრში CNN-ი, Fox News-ი და ამის ფონზე სასწრაფო იყო ქვეყანაში ფასიანი, საბავშვო ბაღები იყო ფასიანი. ასე შემდეგ, ანუ ხალხი რეალურად ელემენტარული ამ სოციალური სახელმწიფოს სოციალური პასუხისმგებლობის გარეშე ხალხი გრძნობდა რაღაც კატასტროფაში თავს. უბრალოდ ეს პოლიციური სახელმწიფო და რეჟიმი ამას ნავთად დაესხა ამ ეკონომიკურ უკმაყოფილებას, რაზეც მოვიდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში. ქართული ოცნება ხელისუფლებაში რომ მოვიდა, არ დაგვავიწყდეს რომ იყო ევროპის სოციალისტთა და პროგრესივისტთა გაერთიანების ნაწილი. შესაბამისად შემოვიდა საქართველოში ეს რაღაცა ბუტაფორიულ დონეზე, მე ასე ვიტყოდი, კონსტიტუციაშიც კი ჩაწერეს დაამატეს ქართულმა ოცნებამ, რომ საქართველო არის სოციალური სახელმწიფო, თუმცა არ ამოიღეს ლიბერტი აქტი და უარი თქვეს მის გაუქმებაზე, ბრტყელი გადასახადები და ახალი გადასახადის შემოტანაზე რეფერენდუმის ვალდებულება. დღეს მდგომარეობით კი აი რაც ბატონმა გოჩამ აღნიშნა, რომ კულტურულ ნაწილში დაიგმო ლიბერალიზმი, მაგრამ რატომღაც ვებღაუჭებით ამ ეკონომიკურ ლიბერალიზმს.
საინტერესო, ხო? რეალურად ესეც არის ზუსტად ამ ნეოლიბერალური ფაზის ნაწილი, რომ როცა შენ ვეღარ გაიტან ამ ეკონომიკურ პოლიტიკას ეკონომიკური არგუმენტაციით, ანუ ვეღარავის ვეღარ დააჯერებ, რომ საცხოვრებელი ხელფასი არ გვინდა, ვეღარავის ვეღარ დააჯერებ, რომ ბუნებრივი რესურსების პრივატიზაცია უნდა გააკეთო, რაც მენდუქიძე მოახერხა ამის დაჯერება, ხო, ხალხზე შოკური თერაპიის შემდეგ, ხო? აქ შემოდის უკვე კულტურული ნაწილი. სხვა შორის ჰაიეკი პირდაპირ და მილტონ ფრიდმანის პირდაპირ ურჩევდნენ პინოჩეტსაც, მარგარეტ ტეჩერსაც და რეიგანსაც, ანუ პირველ ნეოლიბერალ პრეზიდენტად ქვეყნის ლიდერებს, რომ კულტურულ ნაწილში აუცილებლად კონსერვატორები იყავითო, იმიტომ რომ ძალიან გაგიჭირდებათ ამ რეფორმების სხვანაირად გატარებაო. ამიტომ დღეს მივიღეთ რეალურად ესეთი სურათი, რომ კულტურული ლიბერალიზმის დაგმობამ შექმნა ილუზია, რომ თითქოს ეკონომიკურ ლიბერალიზმზეც უარის თქმა მოხდება. ამ დროს რასაც უყურებთ პირიქით უფრო გაძლიერდა და კიდე ახალ ფაზაში გადადის აი ამ რაღაცა დეველოპერული პროექტებით, მინიმალური ხელფასის კანონმდებლობა ჩააგდო საქართველოს მთავრობამ, არაფერი ისმის საჯარო ალტერნატივებზე, გინდა მარკეტების მიმართულებით, გინდა აფთიაქების მიმართულებით, კლინიკების 95% ისევ კერძო საკუთრებაშია და უბრალოდ ამ კულტურული ლიბერალიზმის დაგმობამ, რომელიც პოლიტიკური თვითგადარჩენისთვის დასჭირდა ქართულ ოცნებას, შექმნა ილუზია, რომ რეალურად ეკონომიკურ ლიბერალიზმზეც უარი ითქმება. ამით მოკლედ იმის თქმა მინდოდა, რომ ერთ რანგში განვიხილავ, ერთ სისტემაში განვიხილავ ამ სამ მთავრობას, რომელიც უბრალოდ ნეოლიბერალიზმის სხვადასხვა ეტაპია სხვადასხვა დროს. და ამის წვირი მაგალითი არის სხვათა შორის აი ბატონ გოჩას არ ვიცი ახსოვს თუ არა 2014-2018 წლებში მუშაობდით ხო ბატონო გოჩა სამინისტროში და წვირი მაგალითი იყო რომ გიორგი კვირიკაშვილს ჰქონდა შეხვედრა ტექნიკურ უნივერსიტეტში სტუდენტებთან და სტუდენტებმა კითხეს ესეთი ძალიან კარგი შეკითხვა, უბრალოდ კვირიკაშვილს ეყო კახური იუმორი, რომ ესე ეღიარებინა ეს აბსურდი. სტუდენტებმა კითხეს ესეთი რაღაც, რომ ბატონო გიორგიო, როგორ უნდა ვილაპარაკოთ პოლიტიკური კულტურის განვითარებაზე ქვეყანაში, როცა ვიკიპედიაში რო შეხვიდეო ქართული ოცნების პოლიტიკური იდეოლოგიად წერია სოციალ-დემოკრატიაო და ყველა მისი პრემიერი იძახით, რომ მემარჯვენეები ხართო და რანაირ ეს რა გეთანხმებით კურიოზია ნამდვილია. აი ესეთ აბსურდში ვიმყოფებით. ანუ ეს რაღაცა ზედაპირული რაღაცა კონსტიტუციაში სოციალური სახელმწიფო შევწერთ. თუმცა კარგია, იმიტომ რომ ხა მე და ბატონო გოჩას მოგვიწევს დარწმუნებული ვარ რაღაც თემებზე ლაპარაკი, როგორც არის საბანკო სექტორი, კოოპერატივები, სოფლის მეურნეობაში, მიწის გადანაწილება და ასე შემდეგ და იქ უბრალოდ მივხვდებით მაგას, რომ ეგ ჩანაწერი დღეს გამოგვადგება ძალიან რაღაცა მათ შორის ვაშინგტონის კონსენსუსის დაძლევაში. კი ბატონო, კი მაგაში გეთანხმები, მაგას ხშირად მეც ვახსენებ ხოლმე, რომ დავრჩით ლიბერალიზმში და ჩავიწერეთ იქ სოციალური განსაკუთრებული სტატუსი და პასუხისგებლობა. ხო, რაც შეეხება შევარდნაძის პერიოდს, ხო, მე არ მithქვავს, რომ შევარდნაძე არ იყო მათი გავლენის ქვეშ, რუსეთიც, საქართველოს და ფაქტიურად ყველა ქვეყანას ეს წნეხი ჰქონდა. ეს უნდა ვაღიარო, ჩვენ რო 35 წელია ამ სქემაში ვზივართ. და იყო ასე ვთქვათ მეტნაკლები წარმატებები და მეტნაკლები ტემპი. შევარდნაძის პერიოდში თქვენ გაგიკვირდებათ და 95 წელს, 15 ან შეიძლება 16 წელი იყო. ჯერ კიდევ ასე ვთქვათ შუა პერიოდი ხო შევარდნაძისთვის მას პირდაპირ მთავრობის ხდომაზე აქვს ნათქვამი რომ ჩვენ აბსოლუტურად სხვა რაღაცას ველოდებოდით და სხვა რაღაც მივიღეთ. შევარდნაძე ელოდებოდა გაცილებით სხვა მხარდაჭერას, ის ფიქრობდა რომ ალბათ მოიფიქრებდნენ ისეთ მოდელს, როდესაც ამ რესპუბლიკებს გააძლიერებდნენ და პირიქით რუსეთის დაშლაზე იქნებოდა ორიენტირებული, ალბათ ეს ქონდა ასე ვთქვათ მას გააზრებული, სხვათა შორის არ იყო ისეთი დაწოლა ეკონომიკურ გუნდზე პირველ ეტაპზე, იმიტომ რომ არც მიშა ჯიბუტი, არც ლადო პაპავა და არც ფინანსთა სამინისტროში იაკობიძე და სხვები არ იყვნენ ძალიან ესე ვთქვათ ლიბერტარიანული აზრებით. შეიძლება რაღაცას ითვალისწინებდნენ, მაგრამ თლათ ესე ვთქვათ ლიბერალური მიდგომები არ ქონდათ, თუმცა ამ დროს რუსეთში მთლიანად ეკონომიკური გუნდი
დასავლეთის გავლენის ქვეშ იყო, ხო? აქ უფრო მეტად მეტი თავისუფლება ჩანდა თითქოს, ან შეიძლება შევარდაძეს უწევდნენ ანგარიშს, თუმცა უბრალოდ სააკაშვილის მოსვლით მათ დაიღალნენ ეთყობა ამ შევარდნაძეს არასასურველი ტემპებით და შეთავაზეს უკვე საზოგადოებას სხვა ტიპის, ესე ვთქვათ, განვითარება. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, მაშინ არაფერი რაღაცა ლიბერალური ისეთი არ ჩანდა თითქოს გამოკვეთილად ლიბერალური სააკაშვილი პირიქით რაღაცა ისეთ სოციალურ თემებს, ხელშეკრულებებს დებდა ხალხთან, ხელშეკრულება ხალხთან, რომ მას განსაკუთრებულად იცხოვრებდნენ, განსაკუთრებული დაცულობა იქნებოდა. ეს უკვე მერე გაიხსნა და სხვათა შორის ბენდუქიძეს ხან შემოაგორებდნენ რეფორმატორულ სკამზე, ხან უკან გააგორებდნენ ხოლმე. ხო გახსოვთ ეს პერმანენტულად ხდებოდა, იმიტომ რომ გრძნობდნენ, რომ საქართველოში დიდი დოზით ამის შემოტანა დამანგრეველი იყო. კი, გამსახურდია რომ ახსენეთ, ეხლა სხვათა შორის ბაკურ გულუა მე შევარდნაძის დროს სოფლის მეურნეობის მინისტრიც იყო. თუმცა გულუა მოიცილეს და მინისტრი გახადეს თავიანთი კადრი თავიდან ბოლომდე კირვალიძე, რომელიც იქ იყო, ასე ვთქვათ, გამოზრდილი და დაკვალიანებული თავიდან ბოლომდე და მისი მეორედ გამინისტრება ზუსტად გამოწვეული იყო ისევი ლობით. ანალოგიურად დღევანდელი სოფლის მეურნეობის მინისტრიც ბენდუქიძის ადმინისტრაციის უფროსი იყო. ბენდუქიძის ფრთებქვეშ არის დაკვალიანებული დღევანდელი მინისტრიც. ნათია თურნავა არ დაგავიწყეს თავარი. ნათია თურნავაც, იგივე კვირიკაშვილის მოსვლა პრემიერად უკვე მანამდეც ხო ჭიდაობა მიდიოდა, თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ. აი დღეს მე და დათო გალეგაშვილი ჩემი კოლეგა ვიყავით ერთად გადაცემაში სალტეზე და იქ რაღაცეები გავიხსენეთ ძველი, მაგრამ ჩვენ ვებძოდით ამ კვირიკაშვილი ქუმსიშვილის იმას, ქუმსიშვილს აგზავნიდნენ ხოლმე ყოველთვის იქ საბჭო გქონდა ჩვენ. დავარაზე იყო, იცით რომ ბიჭო მოგვეცით ეს მიწა, რომელიც უნდა მიებას პროგრამა სოფლის მეურნეობის განვითარების და უნდა იყოს გარკვეული პირობებით გაცემული და არა როგორც ჩვეულებრივი საქონელი გაყიდული, რაც უფრო მეც გადაიხდი, რაც უფრო ძვირად ინვესტორი მოვიდეს, ის მოვიდეს, ეს მოვიდეს, აი ხელიდან არ გაუშვეს არავითარ შემთხვევაში სადავეები და დღეს დათო იძახდა, რომ ეს ეკონომიკის სამინისტრო დღესაც არის ლიბერალების ბუდე და აი რა უნდა გვასწავლოს ამ ემა და ქვია პატარა გოგომ, რომელმაც ტურიზმის იქით არაფერი არ იცისო, ძალიან მკვეთრი რაღაცეები თქვა ამ კუთხით, მაგრამ რა ვიცი, ყველაფერს მართლა საზღვარი აქვს. ხო, ეხლა არ შეიძლება დიდი ხანი უყურო ამ სიტუაციას, ილაპარაკო ერთი, აკეთო მეორე და ხალხი ჩააყენო რაღაც განსაკუთრებულად სხვა მოლოდინში, ხო, რომელი მოლოდინიც არ დადგება. მეც ეგან იმიტომ მინდოდა იმაზე საუბარი ზუსტად რომ თუ დღეს ჩვენ სწორ ადმინისტრირებას არ ვაკეთებთ, სახელმწიფოს არ აქვს ის სადავეები ხელში აღებული, ხო? მე არ მჯერა რომ თქვათ ეს ამ შემთხვევაში ან სოფლის მეურნეობა იქნება, ან სოფლის განვითარება რეგიონებსგან მოთხოვნა მიწოდების რეჟიმში ეს ყველაფერი განათდება. ჩვენ ვართ ამ იდეოლოგიის ქვეშ, თქვენ ჰაიეკი ახსენეთ, მილტონ ფრიდმანი. კი, მილტონ ფრიდმანის ყველაზე ცნობილი გამონათქვამი რა არის, რომ სახელმწიფო არის ცუდი მენეჯერი და თუ სახელმწიფოს ჩააბარებთ რაღაცას და შეიძლება ძალიან დიდი უბედურება დაატეხოს ქვეყანას, ამ დროს ჯობია პატარა მენეჯერს მიცეთ, რომელიც უფრო ჩაჭიდებული უნდა იყოს ბიზნესი ამაზე, ის ნაკლებად გააფუჭებს, თუ გაუფუჭდება დიდი ტრაგედია არ არის, მაგრამ სახელმწიფო არის ცუდი მენეჯერი. ეს ასე ვთქვათ, ნარატივი მუდმივად აქვთ ლიბერალებს, ასე ვთქვათ, აი ამ რეჟიმში გამოყენებული. ასე რომ ჩვენ კარგია რომ თქვენ აი ესე კარგად მსჯელობთ ხსნით და ახალგაზრდებს განსაკუთრებით მიხარია რომ ახალგაზრდები თქვენი სახით იქნება და სხვა ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი ჩაეჭიდა ამ პროცესს და ზუსტად დაინახა ის რაც ჩვენს გარშემო ხდება. არა ისე რომ უბრალოდ არაფრის გაგონება არ მინდა მე. არა, აბა საფრანგეთი ჯობია, ან იტალია ჯობია თუ ის რა ქვია, ჩელიაბინსკი ჯობია და რაღაც სიგიჟეებს ატრიალებენ. ხო, ეხლა არ უნდა მეტი გაიგოს, არ უნდა მეტი წაიკითხოს, არ უნდა უფრო სიღრმეში წავიდეს და ეხლა კაი თქვათ ჩემი ასაკის ადამიანებს, რომლებსაც 30-35 წელი აქვთ გამოცდილება სხვადასხვა საჯარო სტრუქტურებში მუშაობის და ეს
ეტაპები, ესე ვთქვათ, გავლილია, შეფასებულია, გააზრებულია, დანახულია, ნაფიქრია ძალიან ბევრი ამ სულ ყველაფერზე, ეს რატომ მოხდა, ეს როგორ ხდებოდა. თქვენ ახლა შეიძლება ვთქვათ, აი თვითმმართველობის თემატიკა ამდენ ყურადღებას არ აქცევთ, მაგრამ ნახეთ როგორი ჩაჭიდებულები არიან აი ამ ტიპის ცენტრალიზებულმა, ვითომ ლიბერალები არიან, მაგრამ პროცესის ხელიდან გაშვება არ უნდათ. და იცით რისი გაკეთება უნდათ? მე 2 წლის წინ პარლამენტში ძალიან აქტიურად მოვითხოვე ახალი კანონის, ოფისმეურნეობის და სოფლის განვითარების კანონი მიიღეს, რომ იქ შესულიყო რამოდენიმე მნიშვნელოვანი ცვლილება. ყველა დამეთანხმა, კომიტეტის თავმჯდომარე დაწყებული ყველა მუნიციპალურ საკუთრებაში მიწასთან დაკავშირებით? არა, ნაშრომი გაქვთ ვიცი, მაგრამ პარლამენტში დააყენეთ თორა. საკუთრების თემაც იყო, მაგრამ მანდ ნახე ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის. აქ თვითონ მე ვცდილობ, რომ მუნიციპალიტეტი როგორც ეკონომიკური აქტორი იყოს ჩართული აუცილებლად სხვადასხვა პროექტებში. მას მეტი პასუხისმგებლობა ქონდეს და სოფელ თემის დონე უნდა აღვადგინოთ და ჩვენ დღეს რო ერთდონიანი თვითმმართველობა გვაქვს, როგორც მინიმუმ ორდონიანი მაინც უნდა იყოს და ნახეთ ახლა ესენი რაც ცდილობენ. ამათ მოინდომეს არასამთავრობო ჯგუფების ეგრეთ წოდებული ლაგების გაძლიერება და ამ ლაგებს უნდათ რომ მიცენ თვითმმართველობის ფუნქცია, სათემო ფუნქცია მიცენ. სოფელ თემის ფუნქცია რომ აქ რაღაც ჯგუფება და ამ ლაგებს ორ დაფინანსებას აძლევენ. ერთი აიძულებენ მუნიციპალიტეტს რომ იცეს და მეორე დონორი აძლევს. ესე იგი რაღაცა რუსული ჟარგონი ესეთი იაჩეიკებს ცდილობენ რომ გააკეთონ და კანონი რომ მოვიკითხე მეთქი ვინ შემოიტანა ეს კანონი. არც ერთმა წესიერად არ იცოდა, წაკითხულიც არ ქონდათ ბოლომდე ამ დეპუტატებს, ვითომ მაგათ შემოტანენ. მე დავადგინე რომ ეს იყო თავიდან ბოლომდე ევროკავშირის მომზადებული კანონი. ესე იგი თვითმმართველობაშიც მიდის ისეთი ტიპის, ესე ვთქვათ, საკანონმდებლო ინიციატივები თუ ისეთი მოდელი მუშაობის, რომ იქაც შეინარჩუნონ თავიდან ბოლომდე სადავეები და იმასაც თუ მივაქცევთ ყურადღებას რა კონტინგენტი მუშაობს და რა ხალხი აირჩიეს, როგორც წესი 70-80% მაინც, ხო? ეხლა მე 30 წლის წინ ვიყავი გამგებელი და დღეს იმ ხალხს თანამშრომლად არ ავიყვან. იმ დონეზე დაიყვანეს ეს ყველაფერი. ანალოგიურად იგივე თქვა პროექტების სააგენტო დღეს გადაცემაშიც აღნიშნეთ ჩვენ რომ ესე იგი თვენახევრის წინ გამოდის სოფლმეურნეობის სამინისტრო და იძახის რომ ჩვენო ახალი პლატფორმა გვაქვსო, ეს არის სოფლმეურნეობის განვითარების ინდექსიო და ჩვენ ყავს პარტნიორიო საქართველოს ბანკის გარტენ თაგარტის ჯგუფი. და ესე იგი სოფლმეურნეობის სამინისტრო გამოდის ინფორმაციით და თავის პლატფორმით და გვაჩვენებს იმათ კვლევას. მაშინვე მქონდა საერთოდ ნორმალურები ხართ კაცო. იმას აინტერესებს ბიზნესი, ის სწავლობს ბაზრებს, ის სწავლობს პროდუქტიულობას, ვის მიცეს სესხი, რომელ სექტორს მიცეს და შენ გავალია მთელი ეს ერთიანი დიდი შემადგენელი, ხო? შენსაც აქვს ადმინისტრაციულ მმართველობითი მდგენელი, შენს პოლიტიკას უნდა კონდეს კონცეფცია, შენსაც უნდა კონდეს ეკონომიკური ანალიზის მდგენელი, შენთან უნდა იყოს სოციალური მდგენელი და შენ გეხარ და საქართველოს ბანკის პლატფორმას მის იმას და მე უფრო საინტერესო რაღაცა უნდა ვთქვა ახლა. დავრეკე და ვისაც მიყავს ახლა, ვისაც ავალია ეს პოლიტიკა, ანალიტიკა, სხვა ჩვენს მე ვკურირებდი მაგას და ასე თუ ისე როგორც ამბობენ, საკმაოდ მაღალ დონეზე იყო აყვანილი. ეხლა ამას ვეკითხები, რომ თქვენ იცით ეს თემა, ამასთან დაკავშირებით მინდა რომ ერთად დავждეთ მეთქი გადაცემა. არა ბატონო გუჩაო, არ ვიციო, მე ესო ჩვენ გარეშე გაკეთდაო. კაი, მე ვთხარი ეს არ იცი, მაგრამ იმას მონიტორინგის ანგარიში რატო ვარდებს მეთქი 60 კალენდარულ დღეში უნდა იდოს მონიტორინგის ანგარიში და მარტის ბოლოა მეთქი 90 გავიდა. იცითო ეხლა ვაკეთებთო. და მამაცხონებულებო, ამას აკეთე, არ აკეთებ, ის არ იცი. საერთოდ სადავარ. ეს არის, აი რატო უსვა ამას ხას? ეს არის ზუსტად ამ ლიბერალიზმის მოდელი, რომ არავინ არაფერი არ უნდა იცოდეს, ეხლა შეყარეს ეს არასამთავრობოს ხალხი, რომელიც არასოდეს ინიციატივას არ აიღებს, არასოდეს გადაწყვეტილებაზე არ წავა, არასოდეს ცვლილებაზე არ წავა. ევოლუციური ინერცია არის ყველაზე კარგი, ესე ვთქვათ, მოცემულობა ყველა მიმართულებით ამათთვის ნეოლიბერალიზმი, ანუ. ხო.
და სამწუხაროდ ხო ქუმსიშვილიც, კვირიკაშვილიც, რა ვიცი, ვინც კი გამოჩნდნენ ახლა ნოდარ ხადურს ძალიან დიდი ხანია ვიცნობ ჯერ კიდე პერიოდი ასპირანტები ვიყავით ალბათ 35 წლის წინ და ნოდარის ქონდა რაღაც თავისუფლების ესეთი ისინი, მაგრამ არ იყო ახლა თქვა ესეთი ლიბერალი და ამათი მიმდევარი, მაგრამ ეკონომიკის სამინისტრო იყო ბუდე ყოველთვის და ეს ვერ დაინგრა. ლევან დავითაშვილი ჩემი კოლეგა იყო. მე მისი შესაძლებლობებიც ვიცი და ისიც ვიცი რა არ შეეძლო. და ლევანიც მოარგეს ამ სიტუაციას. ისიც იყო აი ამ ესე ვთქვათ თავისუფალი ლიბერალური ხაზისის იქ ჩათვალეს სადღაც რომ ესეც მშვენიერი კადრია ამისთვის. უჭირთ ახლა კადრები, ახლა მარიამ ქრივიშვილის დონის სპეციალისტი რომ მინისტრი იქნება ამ შემთხვევაში რეალურად უჭირთ კადრები, ეს რაღაცა კრეატიული ტიპები აღარ აყავთ. ალბათ ელოდებიან რომ ახლა ან გირჩი ჯაფარიძიან ვიღაცა მიიყვანონ ეს გეგმა ექნებათ. მე სხვათა შორის თავიდან როცა გამოჩნდნენ ესენი ეს უფრო აქტიურად 1-2 აი არ დამეზარა და 1-2 საათი მაინც უსმინე რაღაც ლექციებს ვკითხილობდა ეს გირჩი და მე დავადგინე რომ საერთოდ ექიმი ყოფილა და ეკონომიკა არ იცოდა. აი რო დამოძღვრა ეს ახალგაზრდები და რო რაღაც ზღაპრები მოყვა და მე აქ რაღაც კითხვები წამოვიდა საინტერესო და არაფერი არ უნდა გააკეთო, ყველაფერი იცის ბაზარმაო. თურმე ესე იგი ან თეორიაში ახლა ინსტიტუციური ეკონომიკა თელი ეს კეისიანური პოლიტიკის მრავალი მოდელი რომელიც 30-იანი წლებიდან მოყოლებული 1000 ჯერ შეიცვალა და ხან რაღაც დიდი ბიძგის პოლიტიკა, ხან რაღაც მოდერნიზაცია, ეს ყველაფერი თურმე სიგიჟია. ევროპაში სულელები ყოფილან თავიდან ბოლომდე დავარცხნილი, დაგეგმილი და კოტირებით და გეგმებით აქვთ ეს გატენილი, ესენი ყოფილან სულელები და ჩვენ აღმოჩნდით ყველაზე გენიოსი ხალხი, რომ გავყვეთ ამ სიგიჟეს. ზუსტად. სხვათა შორის ერთ რაღაცას დავამატებ ბატონო გოჩა, რომ ესე იგი და რამხელა სიცრუეს ნერგავენ რა, იმიტომ რომ ამაზე ხშირ მაყურებელს მინდა ვთქვა, ამაზე რატო აქვს ლაპარაკი მნიშვნელობა? იმიტომ აქვს მნიშვნელობა, ხა ვიღაცამ შეიძლება დასწროს კითხვა, რომ კაცო ესენი ხო არ არიან ხელისუფლებაში და 14 წელია ოცნება ხელისუფლებაში და რა შუაში ახლა ზურაჯებენ. იმ შუაშია ხალხო, რომ მე არასწორი წინააღმდეგობებით გრაზმავენ, ხტი? და შენ როცა სწორი წინააღმდეგობით გინდა ხელისუფლება შეუტიო, მაგალითად მე ხა ხო არა ვარ, ხო არც ხელისუფლებაში ყოფილა არასდროს და რაღაც ხო ჩემი მისია რა არის ხო რომ ხალხის ცნობიერი გავზარდო რომ ამ ხალხმა მერე სწორად დაუმიზნოს მთავრობას შესატევზე ხო მე პირველი ვინც ხელს მიშლის მაგაში არიან ეგ ხალხი იმიტომ რომ ვეღარ იგებს ეს ხალხი რომ ანუ კაცო ეგრე კი არა აქიდან უნდა შეუტიოთ პირიქით უფრო დერეგულაცია უნდა მოვთხოვოთ და ასე შემდეგ ეხა ისტორიული გამოცდილებები ახსენა თუ შეიძლება თეკლოუცად დავამთავრებ ისტორიული გამოცდილებები ახსენა რომ არაფერი ამ ხალხს არ აინტერესებს არც თეორია არც ისტორიული გამოცდილება არც ათიკო და ბენდუხიძე იყო ნახსენები და აი წარმოიდგინე როგორი სისულელი აჭამეს ხალხს ანუ აი 2x2 4 ტყუილები რა სინგაპური მოყავდათ ბენდუხიძის დროს და პირადად კახა ბენდუხიძესაც როგორც თავისუფალი ბაზრის სიმბოლო აი მოკლე იმას გეტყვით უბრალოდ ციტატას ნობელის პრემიის ლაურეატი ეკონომისტის პოლ კრუგმანის ნაშრომიდან სინგაპურის შესახებ აი ციტატაა პირდაპირ ესეთი რომ განსაკუთრებით განვითარების პირველ ეტაპზე კრუგმანი წერს სინგაპურმა მოახდინა რესურსების და მიწის ისეთი ცენტრალიზება სტალინსაც კი შეშურდებოდა ანუ ჩამოართვეს პირდაპირ ექსპროპრიაცია გააკეთეს მიწის ჩამოართვეს დიდრებს ჰქონდათ რა ძირითადად მიწა ანუ ქარხნები რო გაეშინებენ დღეის მდგომარეობით სინგაპური ანტიმონოპოლიური სამსახური უმკაცრესი შრომის კოდექსი ევროკავშირის რო არ დაესინდრება იმაზე კიდევ უფრო მკაცრი საპენსიო ფონდი სახელმწიფო კომპანიები აი თანაინვესტირების ფონდი რო შეიქმნა აქ და მე მაგაზე ვიბრძოდი რომ დროზე მთავრობას მივაწვეთ რომ მილიონები დაიყაროს ხალხისთვის შერეული ტიპის მფლობელობის კომპანიებში თქო ამაზე ზურა ჯაფარიძეები თრგუნავენ რომ არასაერთოდ უნდა გავაუქმოთ ეს თანაინვესტირების ფონდი სანამ გააუქმებენ მე ამ თანაინვესტირების ფონდს იმიტომ რომ შენ სწორი კუთხიდან არ უტან ისინი უსვათ ამ მილიონებს გადაყრიან საკუთარ საახლობლოში ზარალები და ვიღაცების აქსის თაუერებს ააშენებენ ბიუჯეტის პულით და კაი ხო აღარ გვინდა თანაინვესტირების ფონდი მერე გამოგიცხადებენ რა ამ მთელი მოდელები აქვს
სინგაპურს თუ შეიძლება მაყურებლისთვის არ ვიცი ბატონი გოჩა საკუთარ ნაშრომებზე ალბათ ახლა რაღაც მორცხვია და მაყურებელს და მე ვილაპარაკებ თუ შეიძლება მუნიციპალიტეტები და თვითმმართველობის რეალური როლი იყო ნახსენები და ბატონი გოჩა საკუთარ ნაშრომებში იყენებს რობერტ აქსელორდის მოდელირების თეორიას რაც არის რომ როგორ თქვა ერთი როგორ თქვა ჩარჩო ყველას არ ერგება. სხვა შორის ამითი ბატონი გოჩა საქართველოს რეგიონების განვითარების ინფრასტრუქტურასაც და ცენტრალიზებულ მოდელსაც აკრიტიკებს და ეს არის სხვა შორის ძალიან ცნობილი კრიტიკის ფორმულა საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის რომ ერთი ფორმულით ნუდგებით ყველა განვითარებად ქვეყანას და ყველას ნუთხოვთ პრივატიზაცია იმას რა ქვია დერეგულაციას და მკაცრ ფისკალურ პოლიტიკას ხო ბატონი გოჩა საკუთარ ნაშრომებში სხვა შორის ძალიან დეტალურად და კარგად საუბრობს იმაზე რომ როგორ უნდა მოხდეს მუნიციპალიტეტების ეკონომიკური გააქტიურება. ანუ რას ნიშნავს? აი რასაც ამბობს და ეხა ყვებოდა აი ეს ადამიანური ენით რომ აი კვირიკაშვილთან ეგრეთთან ბრძოლა გქონდა რომ მოგვეცით მიწა რომ მიზნობრივად განვავითაროთ, ხო? ანუ მიეცი მიწა მაგალითად მუნიციპალიტეტს და მერე მიეცი მუნიციპალიტეტს დაფინანსება ადგილობრივი კოოპერატივების ჩამოსაყალიბებლად რომ გაერთიანდნენ ფერმერები და შექმნან ერთიანი წარმოება. და ამის მაგივრად ყველა ესეთ კეთილშობილურ ნათქვამს ესენი მერე თარგმნიან როგორ იცი ეს თავრობა რომ რაღაცა მაგაში და მე ეგ როგორ მოვარგოთ ეხა დიდ ბიზნეს ეგ იდეა საერთოდ გლეხს კი არ მოვარგოთ და ამიტომ მოდი გავაკეთოთ უგულავა ზარალას და ლაშა რაგვარია ის ჩარტიშვილი თუ რაღაცა იმის კოოპერატივი და იმათი კოოპერატივით სახელმწიფოს ფული და ეს პროცენტები და ეს მაგათ იმაზე მიდის. ზუსტად ანუ რეალ კოოპერატივებით რომ უნდა შეეკრათ მაგალითად მე სამეგრელოში თხილის მწარმოებელთა კოოპერატივი ბოლოს ყველა ბობოლას კოოპერატივი შეიქმნა. იხო კოოპერატივი ხო რაღაცნაირად თვითონ სიტყვაც ხო ეგეთია რომ აი შრომელი ხალხი რაღაცა ერთიანდება და უსვათ ესენი გაიჭიდნენ ზარალაშ მარალას კოოპერატივები გაიჭიდა. ანუ რაც კი რამე ამის სხვა შორის წირვალი მაგალითი არის ხოლმე ინგლისურ ენაში ინგლისურ მემარცხენე პოლიტიკაში არის დამკვიდრებული ეგეთი ტერმინი რომ სოციალიზმი მდიდრებისთვის და ტყიურული ინდივიდუალიზმი ღარიბებისთვის და მართლა მაგ პოლიტიკას აკეთებენ რა. ხო ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მუნიციპალიტეტი ხო კი თეკლა ეხავე თუ შეიძლება და მე ბატონო გოჩა და თეკლა იმედია რა ვიცი შენს თუ და გაინტერესებს იდეა მაქვს ეგეთი რომ მაყურებლისთვის რომ საინტერესო იყოს უბრალოდ აი კრიტიკას და შეფასებას რომ გავხსნეთ თუ შეიძლება რომ წარმოვიდგინოთ ეგეთი მოდელი რომ აი მაგალითად საინტერესო სტრიმი გამოვიდეს რა რომ აი წარმოვიდგინოთ რომ მე და ბატონი გოჩა ვართ ეხა ხელისუფლებაში რაღაცა გადაწყვეტილების მიმღები ტიპები არ აქვს შოა რაღაც ტიპის თანამდებობებზე მე ვარ ბატონი გოჩას განსხვავებით მიუხედავად იმისა რომ ბევრ რაღაცაში ვეთახავ ბევრად უფრო მარცხნივ კიდე და აი მაგალითად რომ მოვასმენინოთ მაყურებელს რომ აი როგორ შეიძლება იყოს მაგალითად რა ვიცი აი მე რო ვიყო ხა მაგალითად ზუგდიდის მერი და ბატონი გოჩა იყოს სოფლის მეურნეობის მინისტრი ან ეკონომიკის მინისტრი ის როგორც developmental status იდეოლოგიაში ეკონომისტი და მე თქვა ზუგდიდის სოციალისტი მერი და სად შეიძლება და მონახული მოიძებნოს შუა ხაზი რაზეც ცენტრალური ხელისუფლება დათანხმდებოდა მუნიციპალიტეტს რომელმაც აირჩია სოციალისტი მერი ან მე ვარ ზორან მამდანი და თქვენი ხავით მე მგონი გაუგებთ მანდაც ერთმანეთს იმიტომ რომ მე 10 წელი მაქვს გამოცდილება მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობის მუშაობის ამიტომ მაგ გადმოსახედიდანაც კარგად ვიცი შესაძლებლობა მაშინ როლები ვითამაშოთ უბრალოდ რომ ხალხს გასაგები ქონდეს რომ რას ნიშნავს დისკუსია ცენტრიდან მარცხნივ და რას ნიშნავს რასაც 30 წელი ასმენინებენ რომ ლიბერალიზმი თუ უფრო მეტი ლიბერალიზმი არ ჩვენი პოლიტეკონომიური დისკუსია ხო ეს არის რომ აი ლიბერალიზმი თუ კიდევ უფრო რადიკალური ლიბერალიზმი ნახე არჩიბალდ რა მინდოდა მსმენელიც რო არ დაგვეს უყურადღებოთ ძალიან საინტერესო მსმენელობა დაგვისვას ხო და მე უკვე მაკეთკენ წავიდეთ ჩაწერილი მაქვს ბატონმა მალხაზ ჩიქობავამ მოგწერა ესეთი შეკითხვა
და ალბათ ორივე ძალიან ეს ადამიანი და ესეთი კითხვა დაგვიწერა. რა ტიპის ეკონომიკური მოდელი სჭირდება საქართველოს? ორივესგან ჭირდება ეს პასუხი, ჯერ ბატონმა გოჩამ დაიწყოს, მე არჩიბალდმა დაასრულა და მე არჩიბალდ უკვე ორგანიზების უფლებას გაძლევ, რომ მათეთკენ წავიდეთ, ერთმანეთს ოპონირება გაუწიოთ, რიგ საკითხებს. მოდელირებას გავაკეთებ იმისა, რომ როგორ მარტივად წარმოსადგენი რო იყოს ადგილობრივ ხელისუფლებას შორის ეკონომიკური დისკუსია, თუ მინისტრი არის დეველოპმენტისტი და თქვათ მერი სოციალისტი. ზუსტად ძალიან მაგარი საინტერესო გამოვა ეს ყველაფერი და ბატონო გოჩა გისმენ, რა ტიპის მოდელი შეიძლება იყოს საქართველოსთვის კარგი და რა სჭირდება. ეს რო ავხსნათ და მე უკვე მაკეთკენ გადავიდეთ და არჩიბალდის ინიციატივები, რადგან ერთმანეთზე ინფორმაცია ორივეს გაქვთ, იცით რომ სახელმწიფო ბანკებზე როგორ საუბრობთ და რა ტიპის ეკონომიკას ემხრობა და მე ამაზეც თქვით არჩიბალდ ორივე თქვენთაგანმა, რამდენად შეუძლია ბატონო გოჩა დღევანდელ ჩვენ სახელმწიფოს როგორი ეკონომიკაც აქვს, რამდენად შეიძლება გადაწყობა სხვა სისტემაზე და როგორ შეიძლება ეს მოხდეს. კი ბატონო, ნახეთ, იმდენი შეცდომაა დაშვებული, ხშირად ვფიქრობთ ხოლმე, რომ აი საიდან უნდა დაიწყოს ეს პროცესი და ვეძებ ისეთ გადაწყვეტილებებს ხელისუფლებიდან, ხო, რომ აი თითქოს გამოვანათოს რაღაცა სიახლემ და იწყება დემონტაჟი ამ სიმახინჯის, რაშიც ვართ, მაგრამ ამას რო ვერ ვხედავ, ამაზეა რეაქცია და ძალიან კარგად ახსენა, რომ ამ პროცესში როცა გირჩები და ვიღაცეები კიდე აკრიტიკებენ ამათ, რომ თქვენ არასაკმარისი ლიბერალები ხართ, თუ დღეს ხელისუფლებას ეუბნებიან. არა, თქვენ კიდე უფრო მეტად უნდა გაანთავისუფლოთ. და ხელისუფლება ნახე რა პროცესია ჩვენ სოფლის სამინისტროში დავიწყეთ პროტექციონიზმის სტიმულირება პროცესის და სულ მაგას ვიძახდი, კაცო 1000-ნაირი ფორმა მოვიძებნე, 1000 ინდიკატორი მოვიგონეთ, რომ ამ პროცესის შეფასება უნდა ყოფილიყო და არა, დღემდე არავინ არ აკეთებს. ეს ფული უნდა დახარჯო. ეს სოფლიოში არც ერთი ევროპული ქვეყანა მაგას არ აკეთებს, რომ ფული დახარჯო და არ მოიკითხო საერთოდ რა ხდება და სწორედ აღნიშნა ახლა რომ ეს ფულები მერე წავიდე პაპაშვილების და ჩხაიძეების და ვიღაცების იმაში, რომ მე თქვენსო არა კაცო ეს ხალხი არ არის მომზადებული და ბიზნესმა მიიღო ეს ფული, ბიზნესია ის. და იმ ბიზნესი იქ რა უნდა და კაცმა არ იცის, იმიტომ რომ სოფლებში შეიჭრნენ, სოფლის მოსახლეობა გააქციეს იქიდან. მოდელი როგორი უნდა იყოს საქართველოსთვის, ნახეთ, ნუ პირველი რაც ჩვენ გვჭირდება ალბათ ეს არის ჩვენი რესურსული შესაძლებლობების სწორედ შეფასება. ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა ენერგეტიკული შესაძლებლობები გვაქვს და რა რესურსი გვაქვს და რაზე შეგვიძლია გავიდეთ, რომელ სექტორებში შეიძლება შეიქმნას კონკურენტული უპირატესობა და რომელი პროდუქცია იქნება, თქვათ, მნიშვნელოვანი და აუცილებელი სოფლის მეურნეობაში, რომელსაც ექნება საექსპორტო შესაძლებლობა და იმპორტს ჩაანაცვლებს, ხო? ამისთვის წერან ვახსენე კეისიანურ პოლიტიკაში იყო გარკვეულწილად ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელსაც დაარქვეს დიდი ბიძგის პოლიტიკა და ეგრეთ წოდებული კოლონიური ქვეყნები, რომლებიც აი ბრიტანეთი გამოვიდა თუ სხვები გამოვიდნენ, იქ ხმარობდნენ ამას, რომ იცი რა, ჩემთან 50 მიმართულებაა განვითარებული. მაგრამ 5-6 მიმართულება შეიძლება მომცეს მე უპირატესობა, კონკურენტული უპირატესობა დავიჭირო აქ და ხდება იქ ამ ყველაფრის მოდერნიზება, ხო? ამიტომ ჩვენ ესე გაურკვევლად ამის დატოვება, რომ ისა მოთხოვნა მიწოდება, ამასთან ვაჭიდაოთ, იმასთან დავაჭიდოთ და რაღაცა აქ ამ მდგომარეობიდან უნდა გამოვიდეთ. ჩვენ უნდა დავიჭიროთ ფოკუსი რა შესაძლებლობები გვაქვს. იგივე თქვათ სოფლის მეურნეობაში თავის დროზე ძალიან სერიოზული მიგნება იყო მიკროზონული პროდუქცია, რომელიც 30-იან წლებში ბერიას და სტალინის დახმარებიდან საქართველოში მოხდა ამის გაშენება და საქართველოს იპოვა ისეთი პროდუქტი, როგორიც იყო ჩაი, როგორიც იყო ციტრუსი და მთელ საბჭოთა კავშირს ამარაგებდა. ეს იყო ძვირი პროდუქტი, ამან გაამდიდრა ხალხი და დღემდე იმ სახლი მაშინ აშენებულ სახლებში ცხოვრობს, კაცო, ხალხი და დღემდე ჩაიაკერიათ პირზე. ეხლა ნახეთ ეს ბეტონებიც.
ეხლა უცბად გამოჩნდა დაფნა და ნახეთ როგორი პოპულარული გახდა, ხო, დაფნა. უცბად გამოჩნდა ის, რომ თურმე თხილიც არის მიკროზონული პროდუქტი, თურქეთი, ესპანეთი, იტალია და ეს ზონა. ამიტომ ჩვენ აქ გვჭირდება ძალიან სერიოზული ჩაჭიდება, რომ სოფლის მეურნეობაში ერთის მხრივ უნდა განვითარდეს ის მიკროზონული პროდუქცია, რომელსაც ჩვენ შევძლებთ და ჩვენ ჩtildeოეთ მეზობლებს, რომელსაც არა აქვთ ეს იქ გავყიდით, მაგრამ ნახეთ როგორი მოძღვრავდნენ ჩვენ აქ. ჩვენ მაგალითად დღეს ერთ ჩემ მეგობართან ვლაპარაკობდი და ის კარგად ეტყვევა ხეთხის წარმოებაში და ამ ავეჯის და ასე და იქ თქვენს რომ ჩვენო ესო შეგნებულად გვიბლოკავდნენო და ერთ-ერთმა ჩემმა უცხოელმა იმანო თქვაო რომ თქვენო ეს რომ განავითაროთო ჩვენ აქ თქვენო ნედლეულზე მიებმევით რუსეთსო რომ აქ რაღაცა აწარმოოთო ამიტომ რო არ იყოთ იმაზე დამოკიდებული იმ ნედლეულზეო ამიტომ თქვენ ეს არ უნდა განავითაროთ იმიტომ რომ იცით რა პოლიტიკურად მე იქნები დამოკიდებული და აი ტურიზმზე იყავის დამოკიდებული და დაელოდე ფრანგ ტურისტსო და რუსი და მე ტურიზმით რო გავხადეს რუსეთზე დამოკიდებული. კი ბატონო, აი ესეთ სიგიჟეებში, როდესაც შენ არ მართავ, დღეს ჩვენი აქტიურობა პირველ რიგში რითაა გამოწვეული, როცა შენ არ მართავ და მე რატო ნერვიულობ ეხლა იგივე სოფსმენობის სამინისტროს სიტუაციაზე, ხო რომ იქ დომინირებს და დღის წესრიგს ქმნის ისევ არასამთავრობო სექტორი და გარე ფაქტორი. იქ არაფერი მოფიქრებული საქართველოსთვის, რეგიონისთვის, რაც წეგან თქვენ თქვით, ხო რომ თქვენ იქ სამინისტროში იყავით და მეზუგდიდში ვიქნებიო. ხო ნახე როგორ არის კოოპერაცია რატო ჩავარდა, იცით? კოოპერაცია ჩავარდა იმიტომ რომ ცენტრს არ ქონდა კარგად ჩამოყალიბებული წესები რა, როდის, ვის, რანაირად უნდა ეკეთებინა და მთელ მსოფლიოში როგორ არის ნახეთ როიწყებს ცენტრი 3-4 პროგრამა რო აქვს სტიმულირების, ამას აგრძელებს მერე რეგიონი, ამას აგრძელებს მუნიციპალიტეტი, ეს 2-3 საფეხური უნდა იყოს ჩართული, მნიშვნელოვანია რომ თვითმმართველობა იყოს ეკონომიკური აქტორი ამ პროცესში. ის ამაგრებს, ის უყურებს, ის ეხმარება ბოლომდე, როგორ შეიძლება 12 ნაბიჯი ქონდეს გასავლელი და 3 ნაბიჯში მიატოვო პროცესი, ხო? და უთხრა რომ უფრა აწგინა ისქენი შენზეა დამოკიდებული არ ახარ მომზადებული ამიტომ ჩვენთვის თეკლა მნიშვნელოვანია მე მინდა უპასუხო პირდაპირ ჩვენს ვინც კითხვა დაგვისვა ეხლა რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ისეთი ტიპის ინსტიტუციური წესრიგი დავამყაროთ ქვეყანაში რომელიც მოგცემს საშუალებას რომ ის დარგები განვავითაროთ სადაც ჩვენ გვექნება ეკონომიკური უპირატესობა ეს აუცილებლად ენერგეტიკაში, იმიტომ ენერგეტიკა მაინც ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანია მოტორია ამ პროცესის. ენერგეტიკაში უნდა დავლაგდეთ ერთხელ და სამუდამოდ და მთელი მსოფლიო იყენებს ყველაფერს, მზის ენერგიას, ქარის ენერგიას, ამხელა წყლის რესურსი გვაქვს, გონივრულად უნდა იყოს ეს ყველაფერი დაგეგმილი და გამოყენებული და ჩვენ არ უნდა გქონდეს აქ ძალიან ძვირი ესე ვთქვათ, ელექტროენერგია, ჩვენს მეზობლებში არის ეს ნავთობპროდუქტები და ესეც უნდა დავალაგოთ ისე რომ ჩვენთვის როგორც ევროპაშია რაღაცა 1000-ობით კილომეტრი უნდა გაიაროს ამ ყველაფერმა ჩვენთან არ არის ეს უფრო კომფორტულად ვართ იგივე რუსეთის, აზერბაიჯანის, თუნდაც ირანის და ამ გარემოცვაში აქაც უნდა ვიპოვოთ ისეთი ოპტიმალური მოდელი რომ ჩვენ სწორედ ვითანამშრომლოთ ჩვენი წილი გვეკუთვნის მოკლედ ესეც უნდა აქეთ უნდა საკმაოდ ენერგეტიკული თემატიკა უნდა იყოს დალაგებული, სოფლის მეურნეობაში უნდა ვეძებოთ აი ეს უპირატესობები რაც გვაქვს, უნდა მივაწვეთ ხარისხს, მიკროზონულ პროდუქციას, წეგან ვახსენებ ხეთხის გადამუშავება იქნება თუ რაც როგორ მე ამხელა ტურიზმი მქონდეს და ამხელა ბალნეოლოგიურია თუ 1000-ნაირი მიმართულების ის და მე დავდგე და ეხან თურქეთიდან მოვიტანო ავეჯი და ხანიქიდან და ხანაკედან, ხო? ელემენტარულ დონეზე ამის მოწყობა შეიძლება და ამის გაკეთებაც ის რაც სოფლის მეურნეობას უნდა ემსახურებოდეს ამ დარგების განვითარება შეიძლება ეს რაც უბრალოდ ეკონომიკური სექტორები და ხედვები ეხლა რამდენად ჩვენ შეგვიძლია გქონდეს საბანკო პოლიტიკა მონეტარული პოლიტიკა დამოუკიდებელი ჩვენ აქ ბოლომდე ვართ როიტყვიან შეტოპილი გვაქვს ამ სიტუაციაში და
ვეძებთ გამოსავალს, როგორ შეიძლება ვთქვათ, რაიმე ალტერნატივა მოიძებნოს, ხო? ჩვენ უნდა ვაცნობიერებდეთ, რომ ესე მარტივი არ არის ამ ფულად საკრედიტო სისტემის გადაწყობა ეხლა ამ შემთხვევაში. ამიტომ არა ისე რომ უბრალოდ მიუშვათ და იმას ხან სავალუტო ფონდი რასაც დაგვარიგებს და სხვა ასე ვთქვათ ფინანსური ინსტიტუტები, არამედ უნდა ვეძებდეთ ყველაზე სწორ და რაციონალურ გამოსავალს, რომ ჩვენ ვიყოთ ფინანსურად მდგრადები, მაგრამ ვერასოდეს ვერ იქნები ფინანსურად მდგრადი, თუ შენ ეს სექტორები არ გექნება, თუ შენ რეალური ეკონომიკური სექტორი არ გაქვს განვითარებული და შენი ეკონომიკა დგას იმაზე, რომ ეხლა რაც გამოცხადდა, ხო, რომ თურმე ნავთობის ის იყო პირველი ექსპორტის ის უბრალოდ ვიღაცა საიდანაც გაატარეს, აქ ბრუნვა გამოჩნდა, მანქანებია შენი ერთ-ერთი წამყვანი ის მანქანებით გაყიდვა, შენ ეკონომიკური ზრდა გაქვს, შენ ბრუნვა გაქვს და ამ დროს რეალური ეკონომიკური სექტორი არ გაქვს. ჩვენ უნდა დავიწყოთ რეალური ეკონომიკური სექტორის განვითარება. კიდევ ერთხელ, არ არის ეს მარტივი საქმე, თუმცა ათასნაირი ფორმულა, ათასნაირი სქემა მოქმედების და ათასნაირი კვლევა შეიძლება ამ პროცესის სიღრმისეულად ჩვენ უნდა დავიჭიროთ აი ეს კონკურენტული უპირატესობის სისტემა. გამზადებულ მოდელს საქართველოს, როგორც 64 მილიონიან ქვეყანას, რომ აი მე ახლა ამ გზით წავიდე, ესე მარტივად და პრიმიტიულად არ არის ეს თემა. წეგან ვახსენებ ინსტიტუციური ეკონომიკა, ინსტიტუციური წესები, რეგულაცია, დერეგულაცია, სადღაცა აუკრძალე, სადღაცა გაუშვი, აქ თავისუფლება მაქვს, აქ სპეციალური მაქვს, აქ სტიმულირება მაქვს, იქ პროტექციონიზმი მჭირდება, მოქნილი სისტემა მჭირდება, რომ შენი ესე ვთქვათ შესაძლებლობები სწორედ გამოიყვანო. ჩვენ ყველაზე მეტად რაც გვაღიზიანებს არის ის, რომ ჩვენი რესურსული შესაძლებლობების ალბათ 20-25%-ზეც არა ვართ გასული. ქვეყანაში ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება და ვერ ვაკეთებთ. ეს რეალობა უნდა შეიცვალოს ჩვეულებრივი მუშა პროცესით. შეიძლება. ხო, პრაქტიკულად თითქმის ყველაფერში კი არა ეთახმები, ყველაფერში ხარ არაფერი დასაბალი არ არის, მაგაში ვახსენე რა რომ მოდელირების ამბავში რომ თქვათ ინსტიტუციონალისტი თქვათ ცენტრალურ ხელისუფლება და მე რო თქვათ სოციალისტი მერი ვიყოთ ხო და რა მოდელში ვცხოვრობთ ხო ჩვენ ვცხოვრობთ ნეოლიბერალიზმში ანუ ძალიან კლასიკურ გაგებაში ნეოლიბერალიზმში უბრალოდ მოქნილი 21 საუკუნეზე სადაც ფლად ბოლომდე იმ ტყიურობას ვერ იზავ რაც კლასიკურ ნეოლიბერალიზმში იმიტომ რომ ეგრევე დაკარგავ პოლიტიკურ ძალაუფლებას ანუ რაღაც მცირედი განსხვავებებით ხო რა იქნებოდა უკეთესიო ეხლა თეორიაში ძალიან ბევრი რაღაცა ახლა პოლიტეკონომია სულ მართლა 5-6 ძირითად იდეოლოგიას მოიცავს და მე იმის ჩაშლა მხოლოდ და მეტი არაფერი ან მარცხნივ ხარ ან მარჯვნივ ხარ ან ცოტა ცენტრში ხარ ხო რა თქმა უნდა ხა ესე მე რომ მკითხავ ხო ესე თეორიაში სხვა შეიძლება ხშირად მაკრიტიკებენ ხოლმე ბატონი გოჩა გამიგებს ამაში ძალიან კარგად ჩემი მემარცხენე მეგობრები და კოლეგები მაკრიტიკებენ ხოლმე რომ რატომ ნერგავო ხალხშიო სოციალ-დემოკრატიასო ხო იცი რომ კაპიტალიზმის მონობა არისო ეგო და აი პირდაპირ სოციალიზმი და რაღაცაო რა და მე აბსოლუტურად გულწრფელი ვარ როგორც მაყურებლის წინაშე ისე ჩემ თავთანაც რა ეგეთი ტიპის რადიკალური არ აქვს შეიძლება თუ გინდა ლიბერტარიანული როა იყო რა აი გირჩი და სოციალიზმი როა იყო რა ორი უკიდურესობა რა ერთმანეთსგან რა ესეთი ტიპის რადიკალური პოლიტეკონომიური ცვლილებების მოედანი საქართველო არ არის თუ გაინტერესებს კლასიკური სოციალიზმი, რომ დაამყარო ეგ წესრიგი, უნდა ჩაალაგო ბარგი, წახვიდე ატომური ბომბი რო აქვს ისეთ ქვეყანაში, ამერიკა, რუსეთი, სადმე სხვაგან კიდე სხვაგან და იქ იბრძოლო მაგისთვის. საქართველოში რო სულ 99%-მა დაუჭიროს მაგ მოწყობას, ხარი აი ბატონის გოჩა სწორად ამბობდა, რომ ჭკვიანურად იქ ესე, აქ ესე, ისედაც ეკონომიკურადაც როგორ დაწყობს და თან გეოპოლიტიკას რო გაითვალისწინო, უკვე ჩემი პერსპექტივა, ხო? რუსეთი, თურქეთი, ამერიკა, ევროპა ყველა ერთად დაგბომბავს
ხვალ რომ შენ აქ 95% თქვა რომ ეს სოციალიზმი აირჩიო და რო თქვა რომ ეგ მინდა ასე ყველა ერთად დაგბომბავს რუსეთი ამერიკა ესა რა ქვია ერთად შეიძლება ირანის იმედი დაგჭეს რომ აი როგორც ანტიიმპერიალისტთა მძოლის კოლგაშია რაღაცა ეგეთი ამიტომ ჩვენი გამოსავალი არის ნეოლიბერალიზმიდან ძლიერ ინსტიტუციონალურ სოციალ-დემოკრატიაზე გადასვლა, ანუ სახელმწიფოს მიერ სოციალ-დემოკრატია არა როგორც უბრალოდ კაპიტალიზმის რეგულირება, არამედ როგორც სახელმწიფო აქტიური მოთამაშე და აქტიური ეკონომიკურ ბიზნეს ენაზე რო თქვა, სტეიკჰოლდერი ეკონომიკაში, როგორც მრეწველობის კუთხით, ისე სხვა მიმართულებითაც, ხო? არსებული კანონმდებლობა, საერთაშორისო კონტრაქტები, თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები, ვაშინგტონის კონსენსუსი, სავალუტო ფონდი, მსოფლიო ბანკი, კი ნამდვილად წნეხი არის, მაგრამ პოლიტიკური ნება აკლია მისგან გათავისუფლებას და არსებული კონსტიტუცია და არსებული კანონმდებლობა ძალიან ბევრ შესაძლებლობას ითვალისწინებს იმისთვის, რომ აი თუნდაც აი დღეს რა ფონიც არის ეკონომიკური რადიკალური ცვლილებები დაიწყო ამ მიმართულებით და რადიკალურად გადაატრიალო. ხო, აი მაგალითად ერთ მაგალითს მოვიყვან, ხო? მაგალითად სახელმწიფო აფინანსებს არის სუბსიდირებული წამლები, ხო? სუბსიდიას აძლევს კერძო აფთიაქებს, რომელშიც გათვალისწინებულია 300-400%-იანი მოგება სუბსიდირებულ წამლებზე. თვითონ კონკურენციის ეროვნული სააგენტოს კვლევაში წერია ეს. და თავში აზრად არ მოდის რომ მაგალითად ბოლნისის მუნიციპალიტეტი იქნება თუ ზუგდიდის მუნიციპალიტეტი რომ გაუხსნას ერთი მუნიციპალური აფთიაქი რომელშიც თუნდაც მარტო სუბსიდირებული წამლები ექნება რომ ვიღაცა მარგიჩილოს მე აი კონკურენცია დაიწყო და რაღაცა ხო ანუ აი ესეთი ნაპრალები არის ძალიან ბევრი კანონმდებლობაში რომელიც მთავრობას შეუძლია. რაც შეეხება ვაშინგტონის კონსენსუსიდან გასვლას, ანუ ვინც არის ის მოკლედ გეტყვით, რომ ვაშინგტონის კონსენსუსი არის ეგრეთ წოდებული, აი საერთაშორისო სავალუტო ფონდი, მსოფლიო ბანკი, ეს რა სისტემები, რაზეც არის აწყობილი, არის ესე აწყობილი, რომ მაგალითად გაძლევენ კრედიტს, რომელიც ხშირად ხან გჭირდება და ხან არ გჭირდება და ხან უბრალოდ რაღაცა ნარკომანებივით ბერავენ მთელ ქვეყნებს ამ კრედიტებით, რომ მე ამ კრედიტ დამოკიდებულები გახადონ. ამ კრედიტებს მოყვება პირობები, პრივატიზაცია, დერეგულაცია, ენერგეტიკის სექტორის მაქსიმალური ლიბერალიზაცია, ფასების კონტროლის ლიბერალიზაცია და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ უბრალოდ ვართ იმ უბედურებაში, რომ არც ერთ ხელისუფლება არ ყოლია, რომელსაც თავში აზრად მაინც მოუვა წინააღმდეგობაში შევიდეს სავალუტო ფონდთან და მსოფლიო ბანკთან. პირიქით იმედის და რუსთავიორის სიუჟეტები საინფორმაციო გამოშვებები იწყება მსოფლიო ბანკისა და სავალუტო ფონდის რეპორტერის კითხვით, რომ როგორ აშენდა აყვავდა საქართველო და როგორ ყველა პუნქტს ასრულებს საქართველო ამასთან მიმართებით. ნათია თურნავა რაღაც ტიპის ბლოგერიც კი გახდა და ორ დღეში ერთხელ რაღაც ვიდეოებს მიქვეყნებს, რომ მოგესალმებით სავალუტო ფონდის ჟენევის ოფისიდან, ეხა ნიუ-იორკის ოფისიდან, ეხა ყავას ვსვავთ მე და პრეზიდენტი ერთად და მე გავალთ შესვენებაზე და აი ფეტიშია ის კი არა რომ მე წინააღმდეგობაში შევიდნენ სავალუტო ფონდთან და მსოფლიო ბანკთან. თუმცა მოვიყვან არაერთი აფრიკული ქვეყნის მაგალითის მოყვანაც კი შემიძლია რომ ისინიც კი ახერხებენ ღიად დაუპირისპირდნენ სავალუტო ფონდსა და მსოფლიო ბანკს მოითხოვონ ფისკალური პოლიტიკის შეცვლა, მოითხოვონ კრედიტების რესტრუქტურიზაცია, არა მარტო პროცენტების დაწევა და გადავადება, არამედ პირობების შეცვლა, რომ კი მე გავაკეთებ ნაციონალიზაციას ჩემი ბუნებრივი რესურსების და ამის გამო შენ სავალუტო ფონდი ხა მე ნუ დამსჯი და ასე შემდეგ და ეს არის სულ დავის საგანი. მაგრამ ჩვენ ამ აფრიკული იცი აფრიკას ცოტა ეხმარება რა იცით რომ ძალიან ძიმე წარსული რო აქვს კოლონიალიზმის დასავლეთთან რა და რასობრივადაც რო განსხვავებულია რომ რაღაცა იმ თავითვე ძალიან დიდი უნდობლობა და ხშირად ეს მე მithქვამს ხოლმე სადე რომ კანისფერი გვიშლის ხელს იმაში რომ გავანალიზოთ რომ ჩვენც აფრიკულ მდგომარეობაში ვართ და უნდა ვიბრძოლოთ რეალური ფინანსური და ეკონომიკური დეკოლონიზაციისთვის. მოდელი არის ის, რომ მარტივად რო თქვა გასაგებ ენაზე, რომ ნებისმიერ წარმოების სექტორში უნდა შემოვიდეს სახელმწიფო თანა ინვესტორად. ინვესტორად ისე კი არა რომ უბრალოდ გრანტი გასცეს და მე წავიდეს ვიღაცა თავის გზაზე და როგორც უნდა არა მეწილეთ უნდა შემოვიდეს წარმოებაში, ეგრე უნდა შეიქმნას ინდუსტრიები, ეგრე უნდა შეიქმნას სოფლის მეურნეობის საწარმოები. კი, კოოპერატივებიც უნდა დააფინანსოს ყველაფერი, მაგრამ მთელი რიგი პასუხისმგებლობა უნდა აიღოს სახელმწიფომ.
ინდუსტრიაში, სოფლის მეურნეობაში, ჯანდად და მერე უკვე აქედან გამომდინარე სოციალურ პოლიტიკაში. ანუ შრომით უფლებებში, ჯანდაცვაში და ასე შემდეგ. ხო, კლინიკების 95% რო კერძოა. აი წარმოგიდგენთ ხო? დღეს აი რას ნიშნავს ეს შეკეთებული ნეოლიბერალური სისტემა რა? ანუ თქვათ სააკაშვილის პერიოდი რადიკალური ნეოლიბერალიზმი იდეოლოგიურად გაправებული მაგალითად რომ არ გაქვს ფული მოკვდი პირდაპირ აი მაგალითად თამარა ჩერგოლეიშვილი იჯდა ხოლმე მაესტროზე მახსოვს და ლაპარაკობდა რომ აი რა ვქნათო ყველა არავის არ გვინდა რომ ვინმე მოკვდესო მაგრამ ჯანდაცვა არის ფული უნდა გადაიხადო თუ არა გაქო და ეხლა ჩვენ ვაშენებთ ისეთ ქვეყანასო რომ 1-50 წელში ყველას ექნება ფულიო და მანამდე თუ ვინმე ხალხი დაიხოცება არ არის პრობლემა რა ვქნათ ესე არის სისტემა სწორიო ხო და მე მოდის აი ეს ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების რბილი ნეოლიბერალიზმი ანუ შემოიტანეს ანუ ამან რომ ჯოჯოხეთი გამოიწვია ქვეყანაში შემოიტანეს საყოველთაო დაზღვევის სისტემა მაგრამ შემოიტანეს რას ნიშნავს საყოველთაო დაზღვევის სისტემა კლინიკები არის 95% კერძო საბანკო სექტორის არის ებექსი არის საქართველოს ბანკის ჯგუფის ფარმა სექტორი 35% არის საქართველოს ბანკის GPC და ფარმადეპო ესე იგი ჩვენ ბიუჯეტის ფულიდან თქვენ რომ მიდიხართ ანალიზი კეთებთ ვიცი გასაგებია რომ არ არის საკმარისი და ძალიან ბევრ ადამიანს არ აქვს წლომა და ხან ჯიბიდან ფულის დამატება უწევს ის დაზღვევაც რო ეხება და ასე შემდეგ მაგრამ მაინც ნახე ხო არის ბიუჯეტში მილიარდ რაღაც ზუსტი რო არ შემეშალა ციფრი ძალიან დიდ თანხაზე არის ლაპარაკი გამოყოფილი დაზღვევისთვის ამ ეს მიდის კერძო კლინიკებში, იმიტომ რომ კლინიკების 95% არის კერძო და შენ ანალიზ გაიკეთებ ოპერაციას თუ რამე სხვას, ამაში არის ნავარაუდები კლინიკის მოგება, კერძო კლინიკის მფლობელის მოგება. ანუ არა ხარჯდების ხრივაც საბიუჯეტო სახსრების მხრიდანაც არ არის ეფექტური. იმიტომ რომ იგივე ბიუჯეტით შენ სახელმწიფო კლინიკაში არამომგებიან კომერციულ კლინიკაში ორჯერ მეტი სერვისი მოგივიდოდა. მინიმუმ ისეთი მოგების მარჟებია, ხო? და მე სახელმწიფო არ მარტო სახელმწიფო კლინიკებს არ ქმნის, ხო? აი რა უნდა მაგალითად რომ ხვალ სახელმწიფომ შემოიტანოს კანონი და თქვას რომ საყოველთაო საბიუჯეტო დაფინანსებით ისარგებლებს მხოლოდ სახელმწიფო და არამომგებიანი კლინიკები. ანუ გერმანიაში მაგალითად რო იცოდეთ ჰოსპიტალური სექტორის 36% არის არამომგებიანი კლინიკები. ეს არის ძირითადად ეკლესიების, არასამთავრობოების და ასე შემდეგ. რა არის არამომგებიანი? რომ თავარია გადაიხადო ექიმების ხელფასი, მოჩა დამთავრდა არანაირი ფლობელის მოგება, ხო? ხვალვე გავარდებოდნენ ქართველი ექიმების, მათ შორის ბევრი ფულიანების ძალიან ბევრი ნაწილი და დაიწყებდნენ კლინიკების გახსნას. სახელმწიფო გრანტსაც თუ შეეშველებდი უფრო სწრაფად აეწყობოდა ეგ სისტემა. არავინ არ გამაზავდა მაგხელა საბიუჯეტო დაფინანსებას ჯანდაცვაში. მაგრამ ეს საბიუჯეტო დაფინანსება ჯანდაცვაში მიმართულია ბანკების კლინიკაში. შესაბამისად მოკლე პასუხი თქვენთან იქნებოდა ეს რომ ნეოლიბერალიზმიდან გადასვლა ეტაპობრივად ამ რთული რეალობის გათვალისწინებით სექტორული დამიზნებით ინდუსტრიის შექმნაშიც, სოფლის მეურნეობაშიც და შემდგომ სოციალურ პოლიტიკაშიც და გზაში კანონმდებლობის ცვლილებას ყველაფრის დასარეგულირებლად. ხო, ეს არის რაც მინდოდა და მე თქვა და არაფერი ამაში რთული არ არის. შემიძლია ბევრად უფრო რადიკალური ხედვა წარმოვადგინო, მაგრამ მე ამ რადიკალურ ხედვას მოყვება რაღაცა მუხრუჭები, რომელიც არის ჩადებული საქართველოს კანონმდებლობაში, კონსტიტუციაში, საერთაშორისო ხელშეკრულებებში. ამიტომ ამაზე არც ვლაპარაკობ, ახლა არ არის ამაზე ლაპარაკის დრო. ახლა არის ლაპარაკი იმაზე დრო, რომ არსებული კანონმდებლობით, არსებული კონსტიტუციით რა მასშტაბის ცვლილებები შეგვიძლია გავაკეთოთ. არავინ ხელს არ გვიშლის იმაში, რომ გავხსნათ სახელმწიფო კომპანიები, იმიტომ რომ გვაქვს რკინიგზა, პოსტა, ასე შემდეგ. არავინ არ გვიშლის, რომ გავხსნათ სახელმწიფო კლინიკები, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან ცოტა რესპუბლიკური სამავთყოფო ჭყობაზის ცენტრი, ასე შემდეგ. ანუ ეს სისტემა გავაფართოვოთ. ბაზა არის და ამ ბაზაზე დაშენება არის შესაძლებელი. ხო, და ესენი აკეთებენ სპეციალურად. მაგალითად, საქართველოს პოსტა რა მდგომარეობაში მუშაობს დღეს? რა არის მაგალითად საქართველოს პოსტაში ცუდი არ მოგდის სახში ამანათი მთელი მსოფლიო და საიდანაც არ უნდა გამოიწერო ჩამოგდის ხო რა თქმა უნდა ხო შეიძლება რომ უკეთეს იყოს მაგრამ აი ამ მდგომარეობამდეც რატომ მიიყვანეს ისი
გასაყიდად ამზადებენ, გაყიდვა უნდათ. და კარგი ინვესტორი რომ მოძებნონ, ამიტომ გაიყვანეს მოგებაზე, ამუშავეს ფილიალები გაურემონტეს, 7-8 მილიონი ლარი სულთა მოგებაზე გადის რა, რომ კაი გასაყიდი პორტფელი იყოს საქართველოს ფოსტამ, ხდი? და აქ მერე აი ეს გირჩები და ვიღაცები იმაზე მუშაობენ, რომ როგორც კი ექსაკითხი დადგება, რომ ის კი არა რომ აი მე რო პანიკას ავტეხავ რომ რას ვქია ფოსტას უყიდით ქვეყანას თუ რაღაცა ხო ხდები? ისინი გამოხდებიან რომ აბა ეხლა USA თუ ჯორჯია ჯობია თუ ფოსტა და იმას უფრო მაგარი სერვისია გძმაო და იქ იმის ოფისებში რო შედიხარ მაგარი ნეონები კიდია ვარდისფერი და საქართველოს პოსტის დიზაინი არ ვარგა. და აი რაღაცა ესეთი პრიმიტიული გაგებებით, ხო? ეხლა ერთი ვახსენებ მაგალითად ის იყო რა ნახსენები. მე მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე თეორიულ ნაწილში ბატონო გოჩა თავიდან ბოლომდე ძალიან მომწონს მისი ეს ნაშრომი ლონდონის სამეფო კოლეჯის ინოვაციებისა და საჯარო სიკეთის ინსტიტუტის დირექტორი ეკონომისტი მარიანა მაცუკატოს ნაშრომი მეწარმე სახელმწიფო სხვათა შორის საქართველოს კანონმდებლობითაც გათვალისწინებულია მეწარმე სახელმწიფოს პრინციპი. ანუ შენ რომ სახელმწიფო კომპანიები დაარსო, ამას არ გიშლის არც საქართველოს კანონმდებლობა პირიქით საქართველოს ასახულია კანონმდებლობაში რომ სახელმწიფო უნდა იყოს მეწარმეც. მაცუკატოს ნაშრომი არის ბრწყინვალე, სადაც ისტორიულ კონტექსტში ხსნის ძალიან მაგრა რომ აი ეს რაღაცა ცრუ იდეები რო არის რა გავრცელებული რომ აი მხოლოდ კერძო სექტორი ქმნის ინოვაციას, სახელმწიფო არის რაღაცა ჩამოურჩენილი ბიუროკრატიული მანქანა, როგორ შეიძლება იყოს სახელმწიფო კომპანიები რაღაც წარმატებული, ეჯერ ხო ეს მითი ხო უკვე ჩინეთმა დაამსხვრია და მიწასთან გაასწორა თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ მთლიანი ჩინეთის ეკონომიკური სასწაული სხვა შორის სტენფორდის უნივერსიტეტის კვლევარი რომ რა როლი აქვს სახელმწიფო კომპანიებს ჩინეთის ეკონომიკის განვითარებაში და იმ კომპანიებშიც კი რომელშიც არ არის პირდაპირ სახელმწიფოს წილი არიან ურზადთელი კანონმდებლობები რეგიონის პოლიტიკა მორგებულია ამ კერძო კომპანიებს ანუ სახელმწიფო ეხმარება იმ კერძოსაც სახელმწიფოსაც და მერე ურსულა ფონ დერ ლაიენი ტირის რომ Volkswagen-ის ელექტრომანქანები თურმე ვერ უწევს კონკურენციას ჩინურ მანქანებს იმიტომ რომ ჩინური სუბსიდირებულია და ვინ დაუშალა ურსულა ფონ დერ ლაიენს Volkswagen-ის სუბსიდირება ან სხვა ევროპული ბრენდების როგორც ამას აკეთებს ჩინეთი, ხო? არა, თვითონ გაიხვიეს თავი ამ რაღაცა, ნუ გასაგებია ხა ჩვენთან შედარებით ევროკავშირის მართლა საბჭოთა კავშირია, მაგრამ ჩვენ ნამეტანი კაპიტალისტური ჯუნგლი ვართ, მაგრამ იმათაც გადაუარათ ამ ნეოლიბერალურმა ტალღამ და მაგის შედეგებს იწვნიან. ეს არის რაც ძირითადად მინდოდა მეთქვა. მოკლედ, რასაც საუბრობ ხოლმე, გინდა საჯარო ბანკებზე, გინდა სახელმწიფო კომპანიებზე, გინდა მუნიციპალურ აფთიაქებზე, სავაჭრო ქსელზე, ეროვნული სადისტრიბუციო ჰაბის შექმნაზე, ახლა ფასების თემა როგორი აქტუალურია, ხო? ესპანეთისთან ქვეყნების მაგალითსაც მოვიყვან, ხო? ესპანეთში არის მაგალითად ეროვნული სადისტრიბუციო ჰაბი მერკასა. აი მაგალითად ბატონ გოჩას საკუთარ ნაშრომებში პარლამენტში გამოსვლებშიც და სამინისტროს მუშაობის დროსაც არაერთხელ აქვს ნახსენები ეს რომ გლეხის პროდუქცია პატარა ფერმერის კოოპერატივის გარეშე ვერ ხდებაო დახზეო, იმიტომ რომ წინ ხდება ქსელური მარკეტების მაფია, მონოპოლია, რომელსაც არ უღირს აი ამ მცირე თქვა აი მე მაქვს 150 კილო მარწყვი, ვიღაცას აქვს მთელი პლანტაციები, როგორც თქვა ზარალას და აბარებს 50 ტონას და არ უღირს რა ეს კარფურს ჩემი 50 კილო მარწყვი შევიტანო თუ რაღაცა. ესპანეთში მაგალითად ეს სადისტრიბუციო მარჟა არის თითქმის მთლიანად გამქრალი. სადისტრიბუციო ქსელის 90%-მდე არის მერკასა სახელმწიფო ეროვნული სადისტრიბუციო ქსელი. ანუ ყველა პროდუქტი იმპორტირებული, ადგილზე წარმოებული, სოფლის მეურნეობის თუ კოსმეტიკა შედის მერკასაში და მერკასა ანაწილებს ამას ქსელებში, მათ შორის მუნიციპალურ აფთიაქებსა და მუნიციპალურ კოოპერატიულ მაღაზიებშიც და კერძოშიც, მომგებიანშიც, დიდ ქსელებშიც და ასე შემდეგ. ანუ დისტრიბუციის მარჟა არის გამქრალი ფასში და ამას თავზე ემატება ის, რომ აი მაყურებლისთვის გასაგებიენით რო ვთქვა რა, რომ ესეთი ცენტრალიზებული ეროვნული სადისტრიბუციო ჰაბი იძლევა საშუალებას ნებისმიერი ტიპის ფერმერისთვის რო აღმოჩნდეს დახზე, იმიტომ რომ აღჭურვილია ლაბორატორიებით, სასერტიფიკაციო პროგრამებით, იმებით, ხო? მე მაგალითად მანგლისში რომ მოვიყვანე 20 კილო მარწყვი, წავალ და იქ ჩავაბარებ, იმიტომ რომ ის ერთიანად შეფუთავს მე იმას როგორც
მანგლისის მარწყვი და ჩემს გვერდზე ჩააბარებს ვიღაცა 500 კილოს, მაგრამ იგივე სადისტრიბუციო ქსელი ორივეს ერთად შეფუთავს ერთ იმას შენ მომხმარებელი ვერც გაიგებ ჩემი მარწყვის დევს თუ სხვისის. იმიტომ რომ იმან იქ უკვე გაიარა შემოწმება და ორივე ერთი სტანდარტია, ის არის ეს არის, ხო? და ამის მაგირად რომ გამოდიხარ და ეხა სუსი უნდა შევარდეს მარკეტებში და ეხლა თქვენ გაჩვენებთ თუ რაღაცა და სისულელეები, მეხდი? 3 თვე გავიდა და გაძვირდა ყველაფერი. მაშინ მე ვამბობდი, რომ ეს ყველაფერი გამოიწვევს ფასების გაძვირებას ეგრევე. იმიტომ რომ ბიზნესი, აი ზუსტადად მილტონ ფრიდმანის იდეების მიხედვით, იგრძნობს თავს თავდასხმის ქვეშ და გადაწყვიტავს, რომ რაღაც ცვლილებები მოდის და სანამ ეს ცვლილებები მოვიდა, მოდი კიდე უფრო ავწიოთ მარჟა, რომ თუ მერე დაწევა მოგვიწევს, ეს წინასწარ მოგებული იყოს. და ფასების პირდაპირი კონტროლიც კი არ არის ხშირად ეფექტური. არ არის, იმიტომ რომ თუ ეს მიწოდების ჯაჭვი დარჩა მეტწილად ისევ კერძო, ის კერძო ისევ მოითათბირეს ერთმანეთში, გამოიწვევს ხელოვნურ დეფიციტს და მე ის კი არა რომ იგივე ფასად დააბრუნებენ, გახვეწნინებენ იქით, რომ აი ოღონდ დაბრუნდეს ვიხდით. კი, ორმა კიდე მეც გადავიხდით. და ეს არის მე-19 საუკუნის ლიბერალური თავისუფალი ბაზრიდან, დიდი დეპრესიიდან, რომლის ლიბერალური დიდი დეპრესიიდან, რომელიც ჩავარდნებსაც მოყვა ის კეინზიანური ეკონომიკური მოდელი, რაზეც ბატონი გოჩა საუბრობს, ანუ სახელმწიფო როგორც და კეინზიანური მოდელი კიდეთ რაში ერთ საინტერესო მოკლედ ვთქვი თუ შეიძლება ეროვნულ ბანკზეც გამოსავალზეც რა, რომ კი ჩვენ ვლაპარაკობთ სახელმწიფო ბანკებზე, კოოპერატიულ ბანკებზე, მაგრამ აუცილებლად საჭირო არის ეროვნული ბანკის რეფორმირებას და აქედან იწყება ვაშინგტონის კონსენსუსთან დაპირისპირება და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან. დუალიზმი თუ არ გაჩნდა ეროვნულ ბანკთან, იმიტომ რომ დღეის მდგომარეობით მონეტარულ პოლიტიკაზე, ანუ რეალურად დღევანდელი ეროვნული ბანკის მისია არის ფისკალური პოლიტიკის კონტროლი. მორჩი, დამთა. არჩიბალდ ბატონი. არის ეს. კეინზიანურ მოდელში ეროვნულ ბანკის ფუნქცია უნდა იყოს მათ შორის სრული დასაქმების მიღწევა. ბატონო გოჩა მიკროფონი გაქვთ გათიშული. აი მას უნდა დააჭიროთ. გავთიშე, ნახეთ ერთი სტუმარი რო საუბრობს, მეც ვითიშავ ბატონო გოჩა მიკროფონს, იმიტომ რომ შიშინი შემოდის და რო გადმოვწერ, მე ცუდად გავა Facebook-ზე და YouTube-ზე და მაგიტო გაგითიშეთ. ეკრანს დააჭირეთ ხელი და ქვემოდან მიკროფონს გიჩვენებთ. ან ქვემოთ უნდა იყოს, ნახეთ. კამერა და მე მიკროფონი. გადახაზული მიკროფონი. თუ ვერ ნახეთ არ დააჭიროთ არაფერს ხელი და მე ჩავთავ და რამოდენიმე ერთი წამი დაჭირდა. ჩაირთო, всё, ბოდის გიხდით. ხო, მოკლედ ეროვნული ბანკის პოლიტიკა რა თქმა უნდა შესაძლებელია და მანდედან უნდა დაიწყოს წესი და ნახე როგორი სიგნალები უნდა წამოვიდეს. პირველ რიგში ალბათ ეს ბანკები, რომლებიც აქ თქვენ ახსენეთ, გაბატონდნენ ყველა მიმართულებით, არაპროფილური საქმიანობა აკრძალულია კანონმდებლობით, მაგრამ ესენი მშენებლობაშიც ესენი არიან, წამასაც ესენი ამზადებენ, ტურისტული იმაშიც ადგილზე არიან და სოფლის მეურნეობის პროდუქციასაც ამზადებენ, ხო? ეს იმახინჯე და ეს ასე ვთქვათ, რაზეც დგას ლიბერალური თავიდან ბოლომდე ეს მიდგომები, ხო? ეროვნული ბანკი და საბანკო პოლიტიკა ერთ-ერთი მთავარია. ეს ისე აღნიშნაც მინდა და მეორე ძალიან კარგად ახსენეთ ესპანეთის მაგალითი. მე პირადად ესპანეთში ერთ-ერთ ღონისძიებაზე, როდესაც ვიყავი, მოვითხოვე, რომ მადრიდის მომარაგების სქემა მაინტერესებს მეთქი, მითხრეს, რომ რაღაც ცენტრალიზებულად ხდება სახელმწიფოს ჩართულობით და დილით ადრე წამიყვანეს, ასე ვთქვათ, გარკვეული ჯგუფი წამომყვა და დავათვალიერეთ, როგორ მარაგდება მადრიდი. ეს არის ზუსტად რასაც ახლა ჩვენი კოლეგა მეგობარი ყვებოდა, ეს არის მკაცრად ცენტრალიზებული, დალაგებული, დავარცხნილი, ძალიან დიდი ტერიტორია, სადაც საქონლის ხორცი, ღორის ხორცი, ბოსტნეული ყველაფერს თავის მიმართულება აქვს, იქ არის ლაბორატორია, იქ არის დაფასოება. ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად კონტროლირებადი, აბსოლუტურად შეღავათიანი, არ ვიცი მე ახლა უფასო იყო, დაბალფაში იყო თუ როგორ, მაგრამ თვითონ სქემა მოქმედების, თვითონ აი ეს სისუფთავე, აი ეს დამოკიდებულება მათ მიმართ, მომხმარებლის მიმართ, რომ აქ სულ ყველაფერი არის
კონტროლ ქვეშ ექვემდებარება კონტროლს, ხო? ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. სხვა შორის მე ვცდილობდი, რომ ნახტუხის ბაზარი და ქალაქის მერიასთან, გამგებელთან საუბრობდით, რომ რაღაც ინიციატივა მე რაღაც არის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე ვიყავი არჩეული და თავაზობდი, რომ იქნებ დავალაგოთ ეს თემა, რომ აი ახსენა ისიც რომ კერძო და სახელმწიფო სტრუქტურების თანამშრომლობა ჩვენ გვიწერია კიდეც არსებობს ეს ვთქვათ ფორმულაც, ვალდებულებად, შესაძლებლობად, ჩვეულებრივად შეიძლება ამის განხორციელება და მოკლედ ამის დალაგება მინდოდა რომ რაღაც ცივილურ რეჟიმში გადასულიყო ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ეს ძალიან გრძელვადიანი, არავის არ უნდა იმასთან ლაპარაკი, ყველა ეძებს თავის ინტერესს. აქ ინტერესზე მეტი იყო ალბათ მოწესრიგება ამ პროცესის, მაგრამ ეხლა არავინ თავი არ მოიკლა. ეს ნაფტუხის ბაზარი დარჩა ესეთი სანაგვეში შეგროვილი პროდუქცია, დიდ სანაგვეს დაარქმევდა კაცი, რაც ჩვენში ხდება, ეხლა ნაფტუხია თუ დეზერტირები, ვერცერთ ნორმალურ ქალაქში ვერ ნახავთ თქვენ. და ხო გეუბნებით, ეხლა მადრიდის სიტუაცია მართლა განსაკუთრებულად მომხიბლა, მე სახელმწიფომ დაუწესა მოუმზადა ადგილი, დააწესა ერთი დღე და ვისაც არ უნდა რომ ესე აგზავნოს პროდუქცია ცენტრალიზებულად და თulis რომ მას აქვს უფრო ორგანული ბიოპროდუქცია, საინტერესო გემოვნური გლეხების, ასე ვთქვათ, ხო, ესე რომ დავარქვათ, მათ აქვს ცალკე ბაზარი და იქაც არაფერს დამატებით არ იხდის, მოდის ადამიანი და თავის პროდუქციას ყიდის მადრიდის ცენტრში, ხო? ესე იგი, მე იმის თქმა მინდა, რომ ყველა ფიქრობს აი იმ რგოლების ამოგდებაზე, აი ამ პროცესის სწორედ მართვაზე. და დღეს რო ჩვენ გონია, რომ ეს უნდა დაუძახო ამ დისტრიბუტორებს და ამ ქსელებს და ამათთან დაიწყო კამაც რა გამოჩნდა იცით რომ ეს ქსელები ამაზე ფიქრობენ გაცილებით მომზადებულები არიან პასუხებიც აქვს რისკებიც გათვლილი აქვს დაცვას და აქ ხალხი ელაპარაკება ისედაც არ ქონდა დიდი შთაბეჭდილება რომ პარლამენტის წევრებმა რამე იცოდნენ და გამოჩნდნენ რაღაცა გაურკვევლობაში და ეს პირდაღები ჯერ ბანკებს დაუთვალე მოგებაო ორი ნაბიჯის დირექტორი ეუნება ნინო წილოსანს და მეო რადონის პოლიტეკონომიური ბანკროტი უნდა იყო პარლამენტის წევრი რომ ორი ნაბიჯის დირექტორი კუთხეში მიგაყენებს ხო და რა არის თვითონ ეს პროექტი უფრო მეტად იყო ინიციატივა იყო სოციალური ხო ამას უნდა ჩაეჭიდოს ისეთი ადამიანი ვისაც არ არის რა ბიზნესმენი რა და არის ადამიანი რომელიც მეცნიერია, მკვლევარია, მზრუნველია ამისი და ეხლა მილიონერი რო არჩევს იმას და ამას რო აქვს 300%-იანი მარჟა შენებლობაზე და იმას რო ეჭხუბება რომ შენ რატო გაქვს 30% დამატებული და ის რო ეუნება ბანკის რისკი მაქვს აღებული, ფულის არაზღაურების პერიოდი მაქვს დათვლილი ყველაფერი და ეს გაჩვენებულია. აი რა შთაბეჭდილება უნდა დარჩეს ადამიანს რომ ეს მოძღვრავს იმათ ну იმის რა ქვია გელს რო ჩააბარებენ ცხვრის დათვლასო ხო ესეთი სურათი ესე იგი იმდენად დამაზიანები სხვა შორის დღეს გადაცემაში თქვით მაგაზე რომ იმდენად დამაზიანებელია არაპროფესიონალიზმი ზოგადად პრემიერისთვის და ზოგადად ამ გუნდისთვის და ჩვენ ეხლა ყველა ერთად უფრთხილდებით სიტუაციას რომ იქნება ამათ მოახერხონ აი ამ მდგომარეობიდან გამოსვლა აქ რომ სააკაშვილი და ბოკერია და ისინი რომ შებრუნდნენ ხო უკვე ვიცით რომ საერთოდ დაღუპულია მთლიანად ამათ მაინც მოახერხონ რაღაც ნაბიჯების გადადგმა და ამ ნაბიჯებმა გამოაჩინოს გარკვეული სიკეთეები რომ ადამიანები კიდევ უფრო მეტი დაფიქრდნენ რომ ეს ეკონომიკური მოდელი შესაძლებელია რაშიც ვართ გაჩხერილები ეს არ არის განვითარების პერსპექტივა და განვითარების გზა. იქნებ დადგეს დღის წესრიგში, სხვა შორის ერთი პერიოდი მე და თეკლას მოგვარა ირაკლი გოგავას მეუბნებოდა რომ ჩვენ შეიძლება დავждდეთო ტელევიზიითო და ის არასამთავრობოების ის გავარჩიოთო, იმიტომ რომ ნუ მასაც შესწავლილი აქვს ეს თემა და მეც კარგად ვიცი სოფლის მეურნეობაში და სხვა დარგში. მე მაგათთან პირველი დიდი წინააღმდეგობა სამინისტროში მქონდა მაგ ჯგუფთან და მაგათთვის გავხდი პერსონა ნონ გრატა, იმიტომ რომ მე ამ დონორთა საკოორდინაციო საბჭოს მოვთხოვე რომ მე ვარ სტრატეგიის კურატორი, მე ვაკონტროლებ მთელ ამ მიმდინარეობას, ვზომავ სხვადასხვა ინდიკატორებით ეკონომიკურ ეფექტს, სისტემურ ეფექტს თუ ტექნოლოგიებს და ასე შემდეგ.
ეს სქემა აწყობილია, თქვენც უნდა ჩაერთოთ ამ თემაში 5 მილიონიანი პროექტი რო გაქვს რაღაც მეცხოველეობის განვითარების, მე მჭირდება სრული ანგარიში, მე მჭირდება ხარჯების კლასიფიკაცია, მე მჭირდება ბენეფიციარები, მე მჭირდება ეფექტების დადგენა, მე მჭირდება რა მონიტორინგი ჩაატარე, მე მჭირდება საბოლოო ანგარიში ფინანსურს დაარქვენ თუ ტექნიკურ ანგარიშს, ხო? ეს იყო ბომბის როლა ახლა. ეს იმდენად დაუკრეფავში მომიწია, გამომივიდა გადასვლა, რომ ხო გეუბნები ეს ზუსტად ერთ კვირაში მთელი სამინისტრო ლაპარაკობდა, რომ გოჩას იმას აქვია გუბერნატორად უშვებენ. უკვე მთელ ამ გუნდისთვის ერთი სული ჰქონდათ, რომ თქვათ ამ პროცესში მე ხელი არ შემეშალა და მე მოვეცილებინეთ იქიდან შეიძლება პრემიერ-მინისტრად გავეშვა, თუმცა იმ სიტუაციას მოვცილებოდი. ესე არის ჩაბღაუჭებული ეკონომიკაშიც სოფელი ვახსენე ძალიან ბევრგან და კიდე მქონდა მე ესეთი შემოთავაზება, არ ვიტყვი ახლა სამინისტროს და შეიძლება თქვენ თვითონაც მიხვდეთ, რომ არა სოფელში, რომ არ მინდა ახლა სოფელში ამ სიტუაციაში მქონდა შემოთავაზება ერთ-ერთ სამინისტროში მნიშვნელოვანი მიმართულებით უნდა ყოფილიყავი მინისტრის მოადგილე. მოხდა ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ პოზიციების გაცვლა და საბოლოო ჯამში ბოლო დღეს თითქოს რომ ყველაფერი შეთანხმებული იყო, მითხრეს რომ ვიღაცა დაინიშნაო როგორც გავარკვიე მე ის პიროვნება სავალუტო ფონდში მუშაობდა, სოფლიო ბანკის პროექტებში იყო და არ დაუშვეს იმ უწყებაში ვთქვათ ისეთი ადამიანის მოსვლა, რომელიც არ იყო მათთან შეთანხმებული. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დღევანდელ სიტუაციაში, რაზეც ახლა ჩვენ მსჯელობთ, რომ გვინდა რაღაცა შეიცვალოს, ხო? ეს რაღაცა უნდა შეცვალონ ადამიანებმა. იმ ადამიანებმა, ვინც დაიწყეს სხვანაირად ფიქრი, ვისაც აქვს გარკვეული გამოცდილება, ვისაც შეუძლია ახალი სიახლე შემოგთავაზონ. და ეხლა არის ყველაზე დიდი ჯახი აი ამ პროცესში, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვან ის ადამიანები, მიუშვან ასე ვთქვათ საქმესთან, პოლიტიკურადაც რაღაცა გარკვეულწილად ესე იგი უჭირს თვითონ მართლ პარტიას პოლიტიკურადაც ცდილობს, რომ ამ გარე ფაქტორების გათვალისწინებით აქ ვიღაცებს კოჭი გაუგოროს, რეალურად მივიღეთ საკადრო ძალიან სერიოზული სიმახინჯე, რასაც ახლა ჩვენ ვაკრიტიკებთ, ზუსტად ეს ის ხალხია, ვინც ამას ემსახურებოდა და არც სხვანაირად სხვა არაფერი არ იციან. ამიტომ მოლოდინი ახლა სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ მჯეროდა, რომ პრემიერი მაინც რაღაცას ამ ნაწილში შეცვლიდა, ახლა ეს მოლოდინი ნამდვილად აღარ მაქვს, იმიტომ რომ სამწუხაროდ არ გამოჩნდა მისი სამეურნეო ეკონომიკური ხედვა. ის სიახლეზე გადართვა, რაც მნიშვნელოვანი იყო, ვერაფერი ეს ვერ დავინახე, როდესაც შენ მოგასმენინებენ სოფლის მეურნეობის განვითარების ახალ პლატფორმას და ეს იქნება გარდენ თაგარტის კვლევა საქართველოს ბანკის ჯგუფის, ხო? და ამას შენ მიიღებ და არ გაგიჩნდება პროტესტი, ესე იგი შენ ან მიყვები ამ პროცესს, ან უბრალოდ ვერ გაიგე. ორივე შემთხვევაში არ მომწონს ეგეთი რეალობა სამწუხაროდ, ეს ნიშნავს იმას, რომ არაფერი არ იცვლება და არაფერი არ შეიცვლება უახლოეს მომავალში თუ რაღაც რადიკალურად არ მოხდა ცვლილებები. დიდი მადლობა. შეიძლება რეფლექსია. კი, მაგრამ ნახე არჩიბალდ, მე კითხვა მაქვს, რომელიც დაგვიწერეს და ის არ გამოგრჩეს, მიდი ახლა შენ დაასრულე და მე ნოუთებს ვაკეთებ ხოლმე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ბატონ გოჩასაც ძალიან დიდი მადლობა და შენ პირადად დიდი მადლობა, რომ მომესახეთ. ეკონომიკის ცოდნას არ კმაყოფილდები და ის ჟურნალისტურიც გაწובה ხოლმე და არა, მადლობა რომ მომეცა შესაძლებლობა, რომ ეკონომიკის დოქტორთან ერთად ვისაუბრო, იმიტომ რომ ძალიან ესეთი იშვიათი შესაძლებლობაა ჩემთვის ეს. მოკლედ რეფლექსიას ვაკეთებ უბრალოდ ბატონო გოჩამ რას თქვა იმაზე, რომ უფრო რაღაც დამატებითი შრეები მოგაწოდოთ, იმიტომ რომ შეუძლებელია რაღაცა ყველაფერს შეეხო ერთად, ხო? ენერგეტიკა იყო ნახსენები და ენერგეტიკის მაგალითზე აღიხსნით NGO სექტორს, დასავლეთს და ადგილობრივი პოლიტიკური ელიტის, ქართული ოცნებას, ნაციონალურ მოძრაობას და ქართული ოცნებას მაგის ნაწილია თავიდან ბოლომდე. აი მაგალითად დასავლეთის დახმარება და ამერიკის დახმარება ხშირად რომ ტრიალებს ხოლმე რა ეს ჩვენ
ჩვენში რა, ნუ ახლა საბანკო ის აქეთ რომ მიაქვს მილიარდები, ეგ ვითომ არ არის ვერ ხედავთ, არ ვიცით, არ დაგვინახავს თუ რაღაცა, ხო? აი მაგალითად, თელასის პრივატიზაცია მოხდა შოკური თერაპიის დროს, ანუ ჯერ კიდევ შევარდნაძის დროს AES თელასი, ამერიკულ AES თელასი, რომელიც ვარდების რევოლუციამდე 2 თვით ადრე ამერიკულმა კომპანიამ გაყიდა რუსეთის სახელმწიფო კომპანიაზე ინტერრაოზე, ხო? ანუ დისტრიბუცია არის მთლიანად პრივატიზებული, რაც არის კატასტროფა. ანუ თითქმის არც ერთ ქვეყანაში არ არის, აი უკი ჯუნგლში არის მარტო დისტრიბუცია თავიდან ბოლომდე პრივატიზებული. ენერგოპრო ჯორჯია კი 2007 წელს დასრულდა მისი პრივატიზაცია საქართველოს გაერთიანებული ელექტროსისტემის ბაზაზე. და ნახეთ რაში მდგომარეობდა, აი ვისთანაც უწევდა ბატონ გოჩას ჯახი და მათი მტერი ვიყავი, ხო, ხა სოფლის ხელოვნებაში და ენერგეტიკაში რა ხდებოდა. USAID-ის ამერიკის დახმარება იცით რა იყო საქართველოში ენერგეტიკის მიმართულებით, რომ მოამზადა საპრივატიზაციო პაკეტი საქართველოს გაერთიანებული ელექტროსისტემის პრივატიზაციის, რომელიც მერე იყიდა ჩეხმა ბიზნესმენმა, ანუ ჩეხურმა კომპანიამ ენერგოპრომ. მერე სისტემა არის ისე აწყობილი ნეოლიბერალურად, რომ კანონმდებლობით კონსტიტუციით დაცული, აი მაგალითად ეხლა ტარიფი რო გაიზარდა, მაგის მაგალითი აღიხსნის მოკლედ რა. ტარიფი რო გაიზარდა 5 თეთრით, ხო? თქვათ, გაქვს სავალალო კანონმდებლობა, ხო, რომელიც კომპანიას აძლევს საშუალებას, რომ წავიდეს სემეკში და მოითხოვოს ტარიფის ზრდა რეინვესტირებისთვის ქსელში და ასე შემდეგ, ხო? და თქვა სემეკი უთვლის, რომ რაღაცას გამოაკლებს, რაღაცას იმას, რომ კაი, ეს მივიღეთ ეს 5 თეთრი, ხო? კაი, ამ ნაწილში ქვედარგოლში ხო გაქვს ცუდი კანონმდებლობა, რომელიც წინა მოგებას არ უთვლის, ანუ სემეკს არ აქვს უფლება, რომ ენერგოპროს უთხრას, რომ შენ კაცო წინა წელს 417 მილიონი ლარის უფლამოგებაზე ხო გახვედი და რაღა ტარიფის ზრდა გინდა საკუთარივე კაპიტალიდან გააკეთე რეინვესტირება, ხო? ანუ ის გაქრა ის ითვლება იმის კერძო საკუთრებად. მერე სხვადასხვა ქვეყანაში არსებობს ესეთი გამოცდილება windrow tax-ი ქვია ამას, ანუ ზემოგების გადასახადი რა. რო თქვა, როცა სახელმწიფო, მაგალითად ბრიტანეთმა გერმანიამ იტალიამ გააკეთეს ეს ენერგოკრიზისის დროს რა, უკრაინის ამბების დროს რა, რომ დაიწყეს ტარიფის სუბსიდირება ბიუჯეტიდან, მაგრამ ბიუჯეტი ხო ხალხის ფულია, ანუ ხალხის ფულიდან რო არ წასულიყო სუბსიდირება, იგივე ენერგოკომპანიებს დააწესეს დამატებითი მოგების გადასახადი დროებით, რომ იქიდან დაერეგულირებინათ ეს სუბსიდირების ის. დამატებითი მოგების გადასახად საქართველოში გიკრძალავს საქართველოს კონსტიტუცია მიხეილ სააკაშვილისა და სოსო ხაკაძის ტაშით მიღებული ლიბერტი აქტი, რომელიც ქართულმა ოცნებამ 2016 წელს და 2017 წელს ეს საკონსტიტუციო ცვლილებების ტალღარო იყო, არ შეცვალა და მაშინ ირაკლი ყობახიძე და ეკა გიგაური მეორე მხარეს იდგნენ, რომ არავ ამას არ შევცვლითო და ილია ჭავჭავაძის ქვეყანაში კომუნიზმი ვერ გაიმარჯვებს, ასე გვეუბნებოდა ირაკლი ყობახიძე მაშინ თესეუს უნივერსიტეტში ლიბერტი აქტის დასაცავად იდგა ეკა გიგაურთან ერთად. და ეს შენარჩუნებული გვაქვს ეს რაღაცა. მერე ნახეთ, როცა ვლაპარაკობთ, ანუ უნდა გვესმოდეს ვაშინგტონის კონსენსუსი და მსოფლიო ბანკი და სავალუტო ფონდზე რომ ვლაპარაკობთ, მსოფლიო ბანკისა და სავალუტო ფონდის მოთხოვნები საქართველოს არის პრივატიზაცია მაქსიმალური და დერეგულაცია. ანუ მაგალითად როგორი რაღაცა იცი, რომ სემეკის გაუქმებასაც ითხოვენ, ნახდი? ანუ ელემენტარული რეგულაციაც არ არსებობდეს ენერგეტიკის სფეროში რა. და გეუნებიან, რომ რას გაჯერებენ, ხო, ეხა სემეკი არის უბრალოდ თავიდან ბოლომდე ეროვნული ბანკებით მორგებული ამათ სისტემას რა. მაგრამ ესენი გაჯერებენ შენ რომ სემეკი რო არ არსებობდესო და თვითონ ავტომატურად საერთოდ ყველანაირი ზედამხედველობის გარეშე რომ გადაწყვიტავთ ენერგოპრო და თელასი რა უნდა იყოს ტარიფი, აი მაშინ ბაზარი დაარეგულირებს. ჯერ ეს ბაზარი დაარეგულირებს, ხო, ისედაც როგორი თეორიული აბსურდია, ხო, რომელიც პრაქტიკაშიც გამოჩნდა და ენერგეტიკაში საერთოდ, იმიტომ რომ ნუ აი თქვა ბაზარი დაარეგულირებს თეორიით რომ მიუდგეთ ენერგეტიკას რა არის, ხო, რომ 150-მა კომპანიამ უნდა გაიყვანოს გაზის მილი და მე და შენ მომხმარებელი ავარჩევთ რომელი გაზის მილიდან უფრო კარგად მოგვეწოდება გაზი და ანუ რაღაცა ინფრასტრუქტურული შიზოფრენია ხო რეალურად ანუ მთელი ქვეყანა უნდა გახდეს გაზის მილი და რაღაცა დენის სადენი და მე კონკურენციით გადაწყდება რომელი გაზის მილი მირჩევნია მე ჩემ სახთან იმაზე დავაერთებ ჩემ რიცხვებს და აი ესეთი რაღაცა შიზოფრენია ხო და როცა ვამბობთ რომ მსოფლიო ბანკისა და სავალუტო ფონდის
მოთხოვნები საქართველოსადმი პრივატიზაცია, დერეგულაცია, ეს არის სრულ თანხვედრაში ადგილობრივ პოლიტიკურ ელიტასთან, რომელსაც საქართველოს რეალობაში ამ ნეოლიბერალიზმში პოლიტიკურ ელიტას წარმოშობს ეკონომიკური ელიტა და არა რომ პოლიტიკური ელიტა არის ეკონომიკური ელიტის მაკონტროლებელი ან მისთვის გეზის მიმცემი. ეკონომიკური ელიტა წარმოშობს პოლიტიკურ ელიტასაც, ხო? ეხლა კითხვა მაყურებელთანაც და ყველასთანაც. ვის არ აწყობს საქართველოში მსოფლიო ბანკისა და სავალუტო ფონდის მოთხოვნები? რომელ ქართულ ოცნებას არ აწყობს, მის ბიზნესმენებს, ნაციონალურ მოძრაობას არ აწყობს, ბანკებს არ აწყობს, ვის ყველას ინტერესია ერთბაშად. ამიტომ აი ამ ნაწილში ცოტა ვერ გავიზიარებ ბატონი გოჩას ოპტიმიზმს, მეც მინდა რომ ვიყო ეგეთი ოპტიმიზმით გამჭვალული, რომ რაღაცა ინსტიტუციონალური რეფორმის იმედის ნაპერწკალი არსებობდეს შიგნით, ანუ და ხშირად როცა NGO-ებზე ვლაპარაკობთ, ანუ ძალიან დიდი კრიტიკოსი ვარ რა NGO-ების და ამ სისტემის და ამ კაცაუხსენი, მაგრამ კიდევ თავი რაღაც აი სულ ყოფთ ხოლმე და რომ აი დასავლეთი, აღმოსავლეთი, რუსეთი, ირანი და რაღაცა აგენტურა იქიდან და ეს რუსეთ KGB-ში და იქიდან ცერუშნიკები და რაღაცა ხო საქართველოში ყველა არის დიდი ფულის აგენტი. ეს დიდი ფული იქნება რუსული, ამერიკული, ბრიტანული, ირანული თუ ჩინური თუ რაღაცა ამას ემსახურება და დიდი ფულის აგენტობის ინსტრუმენტი არის ეკონომიკური ლიბერალიზმი და ნეოლიბერალიზმი. სხვანაირად ამას ვერ განახორციელებ, ხო? შესაბამისად, ჩვენ მე მაგალითად როგორც აქტივისტი, ჟურნალისტი, მუშაობ იმაზე, რომ მაქსიმალური დისკრედიტაცია გავაკეთო ამ ეკონომიკური წყობის, მაქსიმალური დისკრედიტაცია გავაკეთო ამ მათ შორის გლობალური ეკონომიკური სისტემის და კოლონიური მართვისას საქართველოშიც, რომ მე ნებისმიერი ხელისუფლება არა იმიტომ რომ ისინი დაინტერესებულები არიან, არამედ პოლიტიკურ ჩიხში შევიყვანო, რომ ამ სისტემით მართვა შეუძლებელი. აი ზუსტად რითიც დაასრულებ, მეც მინდა რომ ზემოდან დავაშენო ეს მომენტი, რომ ერთადერთი პოლიტიკური პროცესის იმედი შეიძლება გქონდეს, იმიტომ რომ ადამიანები აქ დაიღალდნენ ამის ყურებით, თუ ეს ყველაფერი სწორედ იქნება დანახული, იძულებული იქნება ის პოლიტიკური კლასი, ვისაც მმართველობაში მოსვლა უნდა, რომ რაღაცეები შეცვალოს. თორე სხვა შემთხვევაში გეთანხმები თავიდან ბოლომდე, რომ კი ეს ყველას აწყობს, ყველა მორგებულია ამ პროცესს, მაგრამ ქვეყნის გაღატაკება და ხალხის გაღატაკება მიდის დიდი ტემპით და ეს უკვე გაუსაძლისი გახდა. ამიტომ პოლიტიკურ პროცესმა შეიძლება დააგენოს დღის წესრიგში რაღაცის ცვლილება, სხვა ვერაფერი. კი ბატონო, და ისტორიიდან გავიხსენებ რამდენიმე ფაქტს რა თუ შეიძლება რა, არც ერთი საქართველოს პრემიერის და ხელმძღვანელის არც მოყვარული ვარ და არც უბრალოდ პარადოქსები რა, კრიზისები აჩენს ხოლმე ამ პარადოქსებს რა. ეს კი მაგალითად აი გახარია რომ იყო ეკონომიკის მინისტრის მანამდე ბიზნეს ომბუდსმენის და მერე პრემიერი, ეს კი პრემიერობა მოუწია კოვიდის დროს, ხო? თუ არ ვწდები, ხო? ხო სწორად მახსოვს კოვიდის დროს ხო გახარიას მოუწია პრემიერობა. ესე იგი, როგორც ეკონომიკის მინისტრი ლაპარაკობდა, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ბიზნესმა თავი იბრძნოს კომფორტულად და როგორც უნდა ისე აკეთოს და რაც უნდა ისე ქნას და ასე და მე კოვიდის კრიზისი რომ დაემთხვა აირზენამ, რომ გააძვირა ფასები ისე რომ ხალხი ვეღარ ბუნდებოდა ქვეყანაში და სკანდალი რო იყო პოლიტიკური, აი პოლიტიკური ჩიხი რას ნიშნავს რა? თვითონ მივიდა იმ გადაწყვეტილებამდე პრესკონფერენციას ატარებდა, რომ ექსპროპრიაციას მოახდენ აირზენასიო. თუ ფასებს არ უწევდა. გუში რო გეკითხა ბიზნესის კომფორტისთვის იყო მოსული ხელისუფლებაში. და ერთხელ კიდე იყო მეორეჯერ იყო ეგეთი პარადოქსული შემთხვევა, ესე იგი აი უკვე რომ ვლინდებოდა ეს პერიოდი, რომ აი რაღაცა კონფლიქტი შეიქმნება დასავლეთსა და ქართულ ოცნებას შორის, ამის გახურება გააკეთა ირაკლი ღარიბაშვილმა რა და პრემიერი იყო მაშინ და გამოდის სიტყვით პარლამენტში და შოკში ვიყავი მაშინ რომ აი თან აი ხო ხტები რა მაგ დროს გახსოვს ჩვენ თეკლაი და ამახვანესი და ღარიბაშვილი დარახაზე მაძაგძაგებდა საერთოდ და უსვათ ხედავდი ტელევიზორი ჩავწერ და ღარიბაშვილი გამოდის რაღაც ტექსტი შოკში ვიყავი მეთქი ვინ დაუწერა მეთქი ხა სამად თვითონ ვერ დაწერდა ზუსტად ვიცინეთ რომ ეს იგი ტექსტი აქვს ბატონო გოჩა როგორ იცი აი არ მიჩება გახსოვთ ეგ გამოსვლა რომ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ თავს მოხვეული იდეოლოგია საქართველოს სტარი აღმოჩნდაო მცირე მთავრობის ეკონომიკა არ მუშაობსო რაღაცა
ვაიმე მე კიდე რა ხდება რაღაც გვეშველა განათდა თუ რაღაცა და სუბიქროდი მეტავი დაუცე რა თქო და უბრალოდ რა იყო იცი რომ ეგეთი რაღაც რიტორიკულ დონეზე აკეთებენ რაღაცებს და რეალურად როგორ თქვა ჩვენი ამოცანა, ჩემის თეკლასის, გოჩასის, რომ არსებული ხელისუფლება თუ ნებისმიერი პოტენციური ვინ შეიძლება მომავალში მოვიდეს, ხალხო არის ის, რომ იდეოლოგიურად გამოვანათოთ ამ ქვეყანაში და ხალხში პირველ რიგში, რომ მათ მერე მოუწიოთ ამაზე აწყობა. და არა იმაზე, რომ მხოლოდ რომ იქით რაღაცა LGBT ევროპა და ჩვენ იქით LGBT ლიბერალები და ესენი ეროვნული ლიბერალები, კონსერვი და ესენი არიან ტრადიციონალისტი ლიბერალები და ისინი არიან ლიბერალები. აი ეს რაღაც ეს იდეოლოგიური აბსურდი რო არ იყოს რა და ამას ემსახურება ეს ამავიდა ყობახიძეს რაც შეეხება პირადად გამოვიდა აგერ 1 წლის წინ და ხელისუფლებასო თავიდან ბოლომდე გასისხორცებული აქვს ლიბერალური ეკონომიკის არსიო და ჩვენ ამას აი თუნდაც იგივე ფასების თემაზეც ახლა რამდენიმე დისკუსიას მოვსმენ და აი შოკის მომგვრელია ისეთ სისულელებს ლაპარაკობს აი ბოდიშტ გამოთქმაზე, მაგრამ ნუ არ ხარ მიდება რა ვქო. რომ ისო, არა ჩვენო აბსოლუტურად ვემხრობითო თავისუფალ ბაზარსო, მაგრამ აქ არის სოციალური ასპექტი და მარიამ ქრივიშვილი უზის გვერდზე ჩაფიქსებდიანი სახით, რომ აი სოციალური ასპექტი და აი სასაცილოა ეს ყველაფერი. ამიტომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ ხელისუფლების მხილება და კრიტიკა როგორც ლიბერალური ეკონომიკის პარადიგმაში მყოფი ხელისუფლების, რამე თუ ვაიძულოთ ის ან ნებისმიერი პოტენციური ხელისუფლება, რომ ეს არის მცდარი ეკონომიკური თეორია. აი მაგალითად ბოდიშტ გაწყვეტინებ ამერიკის მაგალითს მოვიყვან ამისთვის რა. ამერიკაში დემოკრატიული პარტია სხვა შორის ნიქსონის შემდეგ ორივე პარტია ერთი არის, ალბათ ერთი ნეოლიბერალური პარტია, მცირედი განსხვავებით ერთმანეთისგან. იყო 50-იანი წლების, 60-იანი წლები, როცა დემოკრატიული პარტია შეგეძლო გეთქვა ამერიკაში, რომ არის მემარცხენე პარტია, მართლა პრომშრომელი, პროკეინზიანური ეკონომიკა, მაგის მერე გაფუჭდა ბევრად და ანუ სიმბოლურ დონეზე აი როგორ თქვა იცი? შეიძლება თავრობაში რომ მოდიან რაღაცებს არ აკეთებენ ბოლომდე, მაგრამ მაგალითად ამერიკელ ხალხში აი ეს ეკონომიკური განათლება ცოტა მოიმატა, მე ხვდი? და ამის გამო რიტორიკის დონეზე მაინც უწევთ, რომ აი ტრამპიც კი ეკონომიკური ლიბერტარიანელია, გირჩია ჩათვალე რა, ტრამპი რა. აი ესე რო კითხო, მაგრამ რიტორიკაში სულ იწევს, რომ მე მოვდივარ ხალხისთვის და არა დიდი კორპორაციებისთვის. ანუ ეს დიდი კორპორაცია არის ამერიკელი ხალხის თვალში რაღაცა ბოროტების მანქანა. და თვითონ ამ დიდი კორპორაციის წარმომადგენელ ტრამპსაც უწევს რიტორიკაში გამოყენება, რომ აუ, მე ვარ დიდი კორპორაციების მტერი. მიხვდი დემოკრატიულ პარტიაზე აღარაფერს არ ვლაპარაკობ. უბრალოდ მე საქმეში ხდება ხოლმე ეგეთი რაღაცა, საბანკო სფერო იყო ნახსენები და სხვათა შორის ძალიან საინტერესო არის ეს, რომ მაშინ როცა აი ხო ვიცით ახლა ძალიან ბევრი აზრი არსებობს 2008 წლის აგვისტოს ომთან დაკავშირებით, რომ რაღაცა გეოპოლიტიკური თამაში იყო საქართველოს გარეთ, კოსოვოს აღიარებით დაიწყო, რომელზეც მე მედვედევი რო ამბობდა, რომ სარკისებრად ვიმოქმედებთო და უბრალოდ ბუშმა და სააკაშვილმა გაათამაშეს ბუშმა, სააკაშვილმა და პუტინმა ერთად გამოიყენეს ეს სცენარი საქართველოზე, ხო, მაგრამ აი ეხა ეკონომიკის დოქტორი რადგან მიზის აქ, კაი რაღაცას გავიხსენებ. მეგობრებო, არ უნდა გავიწყდეთ, რომ 2008 წელი იყო მსოფლიოს ფინანსური კრიზისის წელი, რომელმაც პიკს მიაღწია აგვისტო-სექტემბერში. მთელი ამერიკა ქუჩაში იყო გამოსული ბანკების წინააღმდეგ და CNN-ზე და Fox News-ზე გადიოდა საქართველო-რუსეთის ომი. გადავსებული იყო ნიუ-იორკი და ყველა და არა, ეს არ გვაინტერესებს, სადღაც კავკასიაში ომია. და ეხა მთელი ყურადღება იმაზე. და ეს კრიზისი კიდე იყო რისთვის საინტერესოა, მაგალითად დემოკრატებიც კი რომელიც ითვლება რომ ვითომ მემარცხენე პარტია, მაგალითად ბარაკ ობამას პრეზიდენტობის დროს
დაემთხვა დაიკავე Wall Street-ი აქციები, ანუ Occupy Wall Street აქციები ბანკების წინააღმდეგ ამერიკაში. და აი დემოკრატები ადრე სულ იშველიებდნენ ესეთ რაღაცას, რომ აი სენატში ხმები არ ყოფნის, კონგრესში ეს რაღაცნაირი ლიბერალ დემოკრატები ხმას არ გვაძლევენ, რომ აი ეს რაღაც სოციალური რეფორმები გავატაროთ, ის გავატაროთ. აი Wall Street-ის აქციები ხო იყო ის, როცა ობამა შეეძლო, რომ ხალხს დაყრდნობოდა, პარალიზებული იყო ნიუ-იორკი საბანკო ქუჩა, ხო? არა, სპეცრაზმი გაუშვა ხალხის დასარბევად, ბანკები დასაცავად რა. ამიტომ ამოცანა არის, რომ აი მაქსიმალური სიცრუეები რო აღარ მოხდეს. აი მაგალითად ეხა აი ნახეთ, დღეს დემოკრატიულ პარტიას ამერიკაში უწევს თვითონ თავად ვერო ქოლავდა ბერნი სანდერს. სხვას ეხა მე შეიძლება კულტურულ ნაწილში მაგებს არ ვეთანხმები რაღაცაში, მაგრამ ეკონომიკურ ნაწილში რა. ბერნი სანდერს, აი ნიუ-იორკის მერი რო გახდა მამდანი, ამ ხალხს დემოკრატიული პარტია ქოლავდა. მაგრამ სხვა გზა რო აღარ დარჩა, თვითონვე გამოაგორა წინ, იმიტომ რომ მიხვდა რომ ეხა ცარიელად სისარტყელას დროშებით ვეღარ იღებს ხმებს. ამიტომ დაჭირდა ეკონომიკური რაღაცაც, მიხვდი? აი იგივე რაღაცა უნდა შევქნათ ჩვენ აქ, რომ შენ თუ მელაპარაკები სუვერენიტეტზე, ეროვნულ სახელმწიფოზე, ეროვნული სახელმწიფო და სუვერენიტეტი არ არსებობს სუვერენული და ეროვნული ეკონომიკის გარეშე. ევროპაზე მელაპარაკები არ არსებობს ევროპული ტიპის სახელმწიფო, ევროპული კეთილდღეობის სახელმწიფოსა და სოციალური სახელმწიფოს გარეშე. ვიმუშაოთ ამაზე და გეოპოლიტიკა და რაღაცა დაალაგდება. ისე თბილისში არ წყდება მესამე მსოფლიო ომი და თბილისში არ წყდება ამერიკა, რუსეთი, ჩინეთი და ირანი როგორ დაალაგდებიან ერთმანეთში, უჩვენოდ დაალაგდებიან. ჩვენ ვილაპარაკოთ, ჩვენ მაქსიმალურად ვიმუშაოთ ჩვენი შიდა ეკონომიკის შეცვლაზე, სუვერენულ ეროვნულადაც და ევროპულადაც. მადლობა პასუხებისთვის. მინდა როსტომების მსმენელის აზრიც გავითვალისწინოთ ხოლმე და კომენტარებში რამდენიმე შეკითხვა იყო, ისევ ბატონი მალხაზი აქტიურობს და ჩაწერილი მაქვს და პირველ რიგში კიდევ მინდა ვთქვა, რომ ყველამ კარგად იცით, როდესაც დაანონსებული მაქვს ლაივი და გაჟღერებული მაქვს ემორისტუმანი იქნება, ნურავის ნუგეწყინებათ და მოთხოვნებს ნუგზავნით. უფრო დაიმახსოვრეთ, რომ ქაოსური და ბიუჟა ლაივები ჩემთან არ ხდება, არის სხვაგან და შეგიძლიათ მიგზავნდეთ იქ და არც საწყენი არ იქნება. არც რაოდენობაზე ვარ გათვლილი, ხარისხი მირჩევნია მსმენელის რაოდენობას. ვინც ვერ შეისმენს და აზრი ვერ გამოაქვს, მირჩევნია არ მისმენს. ცოტა იყოს და ხარისხიანი. ესე მირჩევნია რა ვქნა. ბატონი მალხაზის შეკითხვა იყო სამი ერთმანეთზე მიყოლებული. რას ფიქრობ თანამედროვე მონეტარული თეორიის თაობაზე, მთავრობას უნდა ჰქონდეს თუ არა ფულის ემისიის უფლება და რას ფიქრობ პროფილურ ბანკებზე. ორივეს მხრიდან მინდა ამ შეკითხვებზე პასუხი და ბატონო გოჩა იქნა თქვენ დაიწყოთ, რადგან არჩიბალმა ისაუბრა, ეხლა თქვენ როც ჩაერეთ. ხო, დავასწრებ, გონი ბატონო გოჩა ახალ მონეტარულ პოლიტიკაზეა საუბარი, ეს ფულის ბეჭდვა, იმას ვისაც თავის ის აქვს, ხო? კი ბატონო, ხო, ნუ ახალი მონეტარული პოლიტიკის შექმნა საქართველოსთვის იოლი საქმე რო არ არის, ამაზე უკვე ვისაუბრეთ ჩვენ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეხლა რომ ეხლა ამ ეტაპზე კონდეს ყველა ის შესაძლებლობა გამოყენებული, რაც დღევანდელ მოცემულობაში მე მგონი თქვენ ახსენეთ, ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჯერჯერობით გავაჯანსაღოთ, მე აი ესე ჩაწყვეტილად ხვალე გავიღვიძებთ და ახალ პოლიტიკას შევქმნით, ეს გამორიცხულია, გადამყვანი გვჭირდება ამ პროცესში. ერთ-ერთი გადამყვანი არის ბანკებისთვის არაპროფილური საქმიანობის აკრძალვა და ამაზე ძალიან მკაცრი კონტროლი და თქვენ იგრძნობთ, რამხელა შესაძლებლობა გაჩნდება და რამხელა ჯარიმები შეიძლება შეხვდეთ ამ ბანკებს. მთლიანობაში აი ეს ეტაპობრივად რას მივიღებთ, როგორ გარდაქმნით. ახლა ისე შეიძლება თქვა, რომ კი ჩვენ გვინდა გამოვიდეთ იქიდან, იქ შევიდეთ. მე არა ვარ ამ საკითხებში ისე ღრმად, ესე ვთქვათ, იმდენი არა მაქვს ნაფიქრი, რომ რაღაც მოდელებზე ვფიქრობდე. ჩემი პროფილი მაინც უფრო არის რეგიონული ეკონომიკის ნაწილი, აგრარული ეკონომიკის ნაწილი, ზოგადად მაკროეკონომიკური პროცესების, თუნდაც საგადასახადო კუთხით, ახლა ფინანს სამინისტროში და კონტროლის პალატაშიც ნამუშევარი ვარ სხვადასხვა მაღალ პოზიციებზე.
მონეტარული პოლიტიკის სპეციფიკა რო აი რა ფორმა შეიძლება შეიძინოს მზა რეცეპტი შეიძლება არ ქონდეს, მაგრამ პროფილურ ბანკებზე რომელიც ახსენა აუცილებლად სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის მე ამ პროფილური ბანკის ხაზით წავიდოდი და სახელმწიფოს აქ მივაღებინებდი აქტიურ როლს. ნახეთ, ერთ ციფრს დავასახელებ და მიხვდება კითხვის დამსმელი რატო ვარ ესე განწყობილი. ნუ ერთი რომ მეტი მიზნობრიობა, მეტი ჩაჭიდება, მეტი კონტროლი თუ გნებავს ამ კუთხით და მეორე რომ ჩვენ გვინდა რომ იაფი-ფული კონდეს სოფლის მეურნეობას და ამაზე პროგრამაც გვაქვს, ხო? და პროგრამაში ჩვენ წერან მესამე თუ ახსენებთ უკვე ის ბიზნესმენები, დიდი ბობოლები, რომლებიც სოფლის მეურნეობაში შემოვიდნენ, ფაქტიურად ჩვენ ამათ უხდით ფულს. 1.2 მილიარდზე მეტია ბოლო 10 წელიწადში იაფ-სესხში გადახდილი სახელმწიფოს მხრიდან მხოლოდ პროცენტი 1.2 რაღაცა მილიონია. ეს არანორმალურად დიდი თანხაა და ჩვენ დაკარგული გვაქვს შიგნით მონიტორინგიც, ზოგმა რაღაცისთვის აიღო, მეორე რაღაცისთვის გამოიყენა, ზოგმა საგადასახადო გადამხდელად დაფიქსირდა და ერთი წლის მერე აღმოაჩინეს რომ გადამხდელიც აღარ არის იქ და გავიდა საერთოდ ამ პროცესიდან, ხო? ძალიან ბევრი სიმახინჯია თუ ჩვენ ერთ ბანკში თავს მოუყრით მთლიანად აი ამ მართვის ვერტიკალს და მეტი მიზნობრიობის შექმნას დავიწყებთ, ხო? ეს პროტექციონიზმი, ეს სტიმულირება, ეს მთლიანად პროგრამული სახით გაცილებით მეტად ჩაჭიდებული იქნება საქმეზეთვის. პროფილურ ბანკს თავიდან ბოლომდე ვემხრობი, ბევრი სამუშაო იქნება, საინტერესო სამუშაო იქნება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ უკეთესი შედეგი იქნება, ვიდრე გვაქვს. დანარჩენ ნაწილში ხო გეუბნებით, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ეტაპობრივად უნდა გადავიდეთ ამ მართვაზე და გარე მართვიდან გამოვიდეთ, მოკლედ ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ ნახეთ, ჩვენ ახლა ფასების ნაწილშიც ხო ეროვნული ბანკია ამ შემთხვევაში პასუხისგებელი, ესე გვიწერია, რომ ფასების კონტროლი ეროვნული ბანკის. რატო? იმიტომ რომ ეროვნული ბანკია ინფლაციაზე პასუხისგებელი, ეროვნული ბანკია ფულის მასაზე პასუხისგებელი და პროფილურად მივეცით მას და ეხლა ვიხილავთ ამას და ეროვნული ბანკი საერთოდ არ აჩანს. ესე კონკურენციის სააგენტოს არ ველაპარაკებით, ვისაც უნდა ქონდეს ანალიტიკური მასალა და ეროვნულ ბანკს არ ვიძახებთ იქ და ზღაპრებს ყვებით რეალურად, ხო? ესეთი გამოთქმაც არის რა, რომ ციფრების გარეშე ნებისმიერი კონცეფცია და ნებისმიერი ესე ვთქვათ რაღაცა ხედვის ჩამოყალიბება თუ სტრატეგიული გეგმა არის ჩვეულებრივი რაღაც მოთხრობა ზღაპარი თუ შენ ციფრებით, ანალიზით, ანალიტიკით არ ახარ ჩაჭიდებული და ამით არ იხილავ ამას და როგორ კონკურენციის სააგენტო, იმიტომ შექმნით ჩვენ რომ მთელი ეს მონიტორინგი და ეს ციფრობრივი და ანალიტიკური მასალა კონდეს და ამას ახორციელებდეს და ეროვნული ბანკი ფულის მოცულობის, ფულის მასის მოძრაობა თუ ინფლაციური პროცესები ამაზეა პასუხისმგებელი და ამას არ ვეძახით. ვიღებ შედეგს გაურკვევლობაში. მოკლედ მონეტარული პოლიტიკა მნიშვნელოვანად შესაძლებელია და არა მარტო ეროვნული ბანკის პოლიტიკა, მე ვფიქრობ, რომ აი ფისკალურ ნაწილში ჩვენ შემოსავლებიც უნდა მოქნილი გავხადოთ და დიფერენცირებული აუცილებლად საშემოსავლოს ერთნაირად არ უნდა იხდიდეს მილიარდელი და ღარიბი ადამიანი. იგივე მიწის გადასახადიც იქ ბონიტეტის სისტემა უნდა მუშაობდეს და იქაც დიდი სხვაობები უნდა იყოს, ეგეც გამოტანაბრებულია. იგივე DGG-ს მოცულობა არ შეიძლება ყველგან ერთნაირი იყოს, ძალიან ბევრ ქვეყანაში სურსათის ნაწილში DGG სხვა პროცენტია და სხვაგან სხვა არის. ხარჯების ნაწილის ისე გვაქვს დაწერილი ეს ხარჯები, რომ აღარ გვინდა შიგ არაფრის შეცვლა და შეიძლება ნახევარზე მეტი შესაძლებელი და ამოსაღები იყოს და სხვანაირად გადასათამაშებელი. მოკლედ მე ვემხრობი ისეთ პოლიტიკას და ისეთ პოლიტიკურ განაცხადს, სადაც ხმამაღალი საუბარი იქნება ყველაფრის ერთიან კომპლექსურ ცვლილებებზე. ცვლილებების დროა რეალურად. აღარ ვთავ მიკროფონს, მადლობა ბატონო გოჩა, პირდაპირ ალჩიბად გააგრძელე. ხო, ესე იგი, მონეტარული და ფისკალური პოლიტიკის ცვლილება რა თქმა უნდა საჭიროა და უბრალოდ რა სიცოცხლეა. გამარჯობა.
ღმერთმა ბედნიერი გაგიზარდოთ, რა საყვარელია. ძალიან ვეღარ მოიწმინა. რა საყვარელი. ინეცვალე. გავაგზელო? კი, განაგრძე. გამექცა პატარასკენ თვალი. არა, ეგრე მეც გამექცა, მაგრამ უცბად ვიტყვით. მოკლედ ეს იგი მონეტარული და ფისკალურ პოლიტიკაზე რა თქმა უნდა რეფორმა საჭიროა. დეტალებზე საუბარი შორს წამიყოს, თუმცა მალხას-ჩიქობავას კითხვა მე მგონი თუ სწორად ხვდები, იმიტომ ეხებოდა ახალი მონეტარული პოლიტიკა, ქვია კონკრეტულ ეკონომიკურ თეორიას, რომელიც ძალიან ახალი გაჩენილია და მოიაზრებს ესეთ რაღაცას. მარტივად რო ახსნა გასა მაყურებლისთვის ეს ამ სოფლიოს ჯერ არსად არ განხორციელებულა თვითონ ამერიკელმა ეკონომისტებმა არჩიბალდ ერთი წუთით ბატონმა პატამ დაგვიწერა მონეტარული რას ნიშნავს და ფისკალური გეხვეწებით ეგეც ახსენითო მონეტარული არის ფული ანუ ფულის პოლიტიკა ფისკალური არის როგორ ხარჯავ მე ამ ფულს მოკლედ ეგრე ახსენი ბატონო გოჩა ყველაზე მოკლედ ეგრე აიხსნება. როგორ ხარჯავ მე ამ ფულს. და ახალი მონეტარული პოლიტიკა, რასაც მალხას-ჩიქობავა ლაპარაკობდა, არის კონკრეტული ეკონომიკური თეორია ძალიან ახალი გაჩენილი არის სხვათა შორის და ამას ბევრი ეკონომისტი ამტკიცებს. ესე იგი, რაზე არის იცი? უბრალოდ მე მაგალითად არ ვარ მომხრე რომ მაგის ექსპერიმენტი საქართველოსნაირ აი ამ ნათია თურნავებში რო ჩაატარო, ეხა ეგ. მოკლედ რო აღიხსნათ რა არის? ნებისმიერ ქვეყანას, რომელსაც გააჩნია საკუთარი ვალუტა, ანუ ბეჭდავს საკუთარ ფულს, შეუძლია გონივრული ინფლაციის კონტროლით უზომო რაოდენობით დაბეჭდოს, რომ გამოიყენოს ინფრასტრუქტურის მშენებლობისთვის, იმისთვის ამისთვის. მაგალითად, საქართველოს უცბად ადგეს და დაბეჭდოს 30 მილიარდი ლარი და ყველა ქალაქში ააშენოს სახლები, ხიდები, გზები, რკინიგზა, რაღაცა და რაღაცა თეორიაა, რომ ინფლაციასთან ბალანსით შეიძლება ამის გაკეთება, მიხდი რეალურად რა. და იმიტომ რომ მიდის იქამდე, რომ ეს ფული არის ფიქცია და შენ როგორც დაბეჭდავ და როგორც მოიხმარ, ისე არის რეალურად და არა რაღაც. მაგრამ ძალიან ექსპერიმენტულ თეორიად ითვლება ეს ახალი მონეტარული პოლიტიკა და ბატონო მალხაზი ხო ხო კი, всё. მოკლედ ასე გავიცი ბატონო მალხაზ ძალიან საინტერესოა ახალი მონეტარული პოლიტიკა. მეც უზივარ მაგ ეკონომისტებს და უსმენ და ეს თელ დოკუმენტებს ვკითხულობ. თუმცა საქართველოს ნაირ ქვეყანაში ძალიან სარისკოა. ეგეთი რაღაცა შეუძლია გარისკოს ამერიკამ, რუსეთმა, ჩინეთმა, რაღაცა აი დიდმა ქვეყანამ, რომელსაც ძალიან დიდი ინსტიტუციონალური ეკონომიკა აქვს ისედაც. და საქართველოსთვის ცოტა ზედმეტი იქნებოდა. პროფილური ბანკები რა თქმა უნდა აუცილებლად სახელმწიფო საჯარო ბანკები ამის გარეშე გამორიცხულია ან კრედიტების დაწევა ან სექტორული განვითარება გინდა სოფლის მეურნეობის გინდა ინდუსტრიის გინდა ნებისმიერ და ხა კომისია მოვიყვანეთ ხო მაგალითად რა აი ესეთი კურიოზში ვარ შესული ინდუსტრიულ პოლიტიკასთან ამიტომ გითხარით რომ ჩვენ ელიტებსაც იგივე აწყობთ მაგალითად ეხა ცოტა ხნის წინ ეს ერთ-ერთია ხო ბევრი არ არის ანუ ჯამი არის მთელი ამ არასწორი პოლიტიკების საქართველოს რკინიგზამ გამოაცხადა ეხა ტენდერი 700 მილიონ ლარიანი ტენდერი ახალი მატარებლების და ლოკომოტივების შესაძენად ხო იდეაში ხო კარგად ჟღერს რომ აი ახალი მატარებლები გვეყოლება ახალი ლოკომოტივები შევიძენთ ასე მაგრამ უკან იმალება მთელი ეს ნეოლიბერალური აწეულების ჯოჯოხეთის კრახი ნინო წილოსანის ოჯახი ფლობს ვაგონ შენებელ ქარხანას უბრალოდ ფლობდა ეხა კორპუსების აშენებას აპირებენ 10 წელეულებში იმის მაგივრად რომ საკუთარი წარმოება გაგვევითარებინა გაასაგებია რომ ჩინურ სახელმწიფო კომპანიებს და შვეიცარულ იმას შტადლერს და იმას ჩვენ კონკურენციას ვერ გაუწევთ მაგრამ თუნდაც იმის მოდერნიზება გაგვეკეთებინა იმისთვის რომ საკუთარი მოთხოვნილებები სახელმწიფო შესყიდვები ნაწილი მაინც დაგვეკმაყოფილებინა ამის მაგივრად კორპუსებს ვაშენებთ ვაგონშენებელ ქარხანაში და ეს ნინო წილოსანი ზის ფასების კომისიაზე მაწონი რაღაც იკულევს ხდი? ანუ აი სიგი აბსურდია რა, აი აბსურდია ჩვეულებრივი რა. ამიტომ პირდაპირ რაც შეეხება არაპროფილურ საქმიანობას, რა აი რო გესმოდეთ, აი კიდე კარგად აღიხსნით როგორ მოახდინა ქართულმა ოცნებამ, თუმცა
აი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი კრიტიკოსი ვარ, არ უარყოფ რა იმ პატარა ეკონომიკურ სოციალურ ცვლილებებს რა ნაციონალურ მოძრაობასთან შედარებით, რაც აი თუნდაც საკანონმდებლო დონეზე, თუნდაც იდეის დონეზე, რაც უბრალოდ მე არასწორად არის რა რაღაცები გაკეთებული რა. აი მაგალითად უკვე ქართული ოცნების პირობებში საქართველოს ეროვნულმა ბანკმა არაპროფილურ საქმიანობაზე ბანკებთან დაკავშირებით იცით რა გააკეთა? შეზღუდვა კი არ დააწესა, ნათია თურნავამ გაუგზავნა რეკომენდაცია ბანკებს. აი შეყვარებულს რო წერილს მიწერ რა, რომ გეხვეწებით სულად აღარ მოიქცეთ თუ რაღაცა და აი გავითვალისწინებთ შემოდაო თუ რაღაცას რომ მოგწერენ, აი დაახლოებით ეგ ვარიანტი არის, რომ რეკომენდაცია მიწერა, რომ ძალიან გთხოვთ რომ არ იყოთ დაკავებულიო არაპროფილური საქმიანობით. ანუ კანონი კი არ გამოუშვა, წერილი მიწერა აი საჭორაოდ, ოფიციალურად ღიად ეროვნულმა ბანკმა, TVC-ს და საკმაქვს, რომ ძალიან გთხოვთ რომ არ იყოთო დაკავებული არაპროფილური საქმიანობით და იმათმა დაკეტეს კონვერტი და ძალიან დიდი მადლობა რეკომენდაციისთვის, მაგრამ გავაგრძელებთ არაპროფილურ საქმიანობას. რას ნიშნავს ბანკების არაპროფილური საქმიანობა? ბიზნეს აი ბოლოს შეჯამების კი ეს ძალიან მინდა თქვა ხოლმე, რომ ხშირად ვამბობ ხოლმე რა, იმიტომ რომ როცა ვლაპარაკობთ მაგალითად ან მე, ან ბატონი გოჩა, ან ვინმე სხვა რა, აი განვითარების ეკონომიკაზე, სახელმწიფოს მონაწილეობაზე, შერეული მფლობელობის სახელმწიფო კომპანიებზე, საჯარო ბანკებზე და ასე შემდეგ. აი ჯერ დაგანახებთ ბიზნეს სექტორიდან. აი ძალიან ბევრი ადამიანი მე ვფიქრობ, რომ უზომოდ ბევრი ბიზნეს ადმინისტრირების ფაკულტეტი არის საქართველოში გახსნილი, აი არანორმალური, მაგრამ კაი, გაიზარდა უკვე თაობები, რომლებმაც ეს ბიზნეს ადმინისტრირება დაამთავრეს, ხო? ეხლა ნახეთ, თქვენ გინდათ მაგალითად, აი თქვენ მოგმართავთ, რომ ვინც ბიზნესის კეთებით ხართ დაინტერესებული რა. რომ აი მაგალითად, გარდა იმისა, რომ მონოპოლიებს იწვევს, ოლიგოპოლიებს იწვევს ბაზარზე რა, ბანკების არაპროფილური საქმიანობა რა. აი მაგალითად, ველის თორ არის ონლაინ რაღაცა ქართული ამაზონივით რა რაღაცა პროდუქტებს იწერ და რაღაცა TKTG სამშენებლო კომპანია აი იმ ფარმა იმაში აღარ შევდივარ იმ ზევით აღარ ავდივარ სამშენებლო და აფთიაქი და ასე შემდეგ აი შენ გინდა რომ მაგალითად ხარ ეს როგორც იტყვიან დღევანდელის პოპულარული ენაზე სტარტაპერი ხარ და გინდა რომ დაიწყო რაღაცა ბიზნესი ხო როცა იგივე ბიზნესში შემოდის ბანკი ფულის მუთაკა წვდომით ყველანაირ რესურსებზე. შენ ვერასდროს მას კონკურენციას ვერ გაუწევ. შენი ბიზნეს მოდელი რეალურად მაქსიმალური რაც შეიძლება იყოს, რომ გახდე წარმატებული, რომ ბანკმა გიყიდოს. იმიტომ რომ აუცილებლად გიყიდის. იმიტომ რომ ის თუ ამ სექტორით დაინტერესებულია, ხვალზე გაუძლებს გიყიდოს. ან გადაკლაპოს ისე რომ ან გადაკლაპოს და ანუ საუკეთესო შემთხვევაში ვამბობ, ბიზნეს მოდელის წარმატებად უნდა დასახო ის, რომ მიაღწიო წარმატებას, რათა ბანკი ან მოგკლავს, ან თუ რომ არ მოგკლავს გიყიდოს. ხო? აი ესეთი რაღაცა მახინჯ მოდელს იწვევს. ასევე, როცა ვლაპარაკობთ, აი მე და ბატონი გოჩა სახელმწიფო კომპანიებზე, შერეულ კომპანიებზე და შემდეგ თელ თაობებს ართმევენ, აი რო შევხედოთ ეხლა მაკროეკონომიკიდან მიკროში რო გადმოვიდეთ, ხო, შრომით ბაზარზე. თელ თაობებს ართმევენ ღირსეული დასაქმების, პროფესიული დასაქმების შესაძლებლობებს. და რიგში დგას ეს ახალგაზრდობა, რომ TBC ბანკი და სოსოფ ხაკაძე როდის დაასაქმებს 700 და 800 ლარზე და უნერგავენ აი ამ ფრიდმანის და ნეოლიბერალიზმის თეორიებს, რომ ესე იგი შენ мотиваცია არ გექნება სახელმწიფო კომპანიაში რომ იმუშავე. არა, მარტო ხაზარაძის გასამდიდრებლად რომ იმუშავე და სოსოფ ხაკაძის, აი მაშინ გაქვს мотиваცია ვისონი სათაო ოფისში რომ მუშაობ, აი მაშინ გაქვს ახალგაზრდა ადამიანს მაგარი мотиваცია რომ ეხა სოსოფ ხაკაძეს ვამდიდრებ ჩემი 900 ლარიანი ხელფასით, ეს არის ცხოვრების აზრი. და სახელმწიფო კომპანიაში ვმუშაობ, წარმატებით ვმუშაობ, კაი ხელფასი მაქვს, ჩემ ქვეყანასაც ვეხმარები, თლიან ქვეყანას ძრავ, წინ ეს არა, ეს мотиваცია არ არის, ეს არის კაჯი, არა, ეს არის ბუნების კანონის საწინააღმდეგოდ თუ რაღაცა, აი ესეთ სიმახინჯეებს უნერგავენ, გესმის? და გათიშული ყავთ ახალგაზრდული ძალა აი ესეთი ტიპის შინაარსობრივი პროტესტებისგან და სხვათა შორის აი არაერთ ვიდეოში ვთქვი ხოლმე რა ეს რა ქვეყანაში არსებობს ჯიტა ტექნოლოგიების და ინოვაციების ეროვნული ცენტრი ხო რომელიც დაქვემდებარებაში არის ტექნოპარკი და ასე შემდეგ
გამახსენეთ ერთი ახალგაზრდული პროტესტი, რომელიც ითხოვდა, რომ რატომ არის მარტო 20,000 ლარიანი გრანტები, რატომ არ არის უფრო მეტი, რატო არ შემოდის სახელმწიფო მეწილეთ, რატო არ მიმართავს იმას ამას. რატო არ არის იცით? იმიტომ რომ ზუსტად აი ამ გინდა იაგო ხვიჩიებმა და გინდა ზურა ჯაფარიძეებმა და ბენდუქიძეებმა და ასეთმა ფორბსებმა და ისეთმა ანტერპრენერჯიებმა და მარკეტერჯიებმა გამოზარდეს მთელი თაობები, რომლებსაც ასწავლეს, რომ საერთოდ სახელმწიფო დაფინანსება ბიზნესში არის ცუდი. და ის კი არა რომ კიდე თუ მოითხოვე ხო ვაფშე კოცი ხარ ვის კოცებს ეხვეწები ფულს ანუ ბიუჯეტი არის კოცინაცი რა მიხვდი სახელმწიფო ფული ჩვენი ყველას აი ესეთ რაღაცებს ასწავლიან მიხვდი და მე ხვდებით ხოლმე ამ გაუგებრობაში აი ეს მინდოდა მოკლედ მეთქვა და აი არაპროფილური თავხსენი და მოკლედ რა აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ გოჩას და დარწმუნებული ვარ რაღაცა მე მაინც იმედიანად ვარ სხვა შეერთ მე მგონია რომ ეს ყველაფერი გაიყვება და რატო გაიყვება ეს ბატონო გოჩა ის იმჯერა ეხა მე რადგან ამ ინფლუენსერობითაც ვარ დაკავებული კიდე უფრო ის ამაქვს რა ცოცხალი შეხება მაქვს რეალურ დროში ხალხთან ახალგაზრდებთან რა ჩემი მაყურებლების ყველაზე დიდი ჯგუფი 38% არის 18 წლიდან 24 წლამდე რა რასაც უყურებ ეხა რეპორტს რა მარტო ჩემგან კი არ სწავლობენ ამას ამერიკულ TikTok-ს უყურებენ იმ ევროპულ TikTok-ს უყურებენ იმას იქ და უსვათ ხედავენ რომ დედაკაცო ეს არჩიბალდი რო ლაპარაკობდა ამ სახელმწიფო სუპერმარკეტებზე ეხა ნახე ზორან მამდანიც მაღაზია ლაპარაკობს მე იქ ვიღაცა ეს რაღაცა ეკონომიკური მემარცხენეობა ხო ჰოლივუდშიც პოპულარულია ძალიან მე ვიღაცა იქ მომღერალი გამოვა და იტყვის რომ living wage for workers და საცხოვრებელი ხელფასი და უსვათ ეი მანას თქვა და ასე წრეში ტრიალებს რა და ესე რაღაცნაირად კიდე უფრო კარგად მოდის მადლობა მინდა მერვე თქვენთაგან ბატონი გოჩა რაღაცა საუბრობს მოიცა ბატონო გოჩა მიკროფონი ისე პატარა რო იყო და ტიტინებდა ცოტა ხანით გაგიჩიშეთ მიკროფონი ბოდიშკი ხდით